საღამოშვიდობის ჩვენ ტელემაყურებლებო, ჩვენი დარაშების, მამქადაქების მომსმენლებო. ყველას გესალმებით. როგორც რომ ჩვენი ტრადიცია ღვთის წყალობით, ჩვენ პარაშაზე ნაცვლედი, რომელსაც შაბათს ვკითხულობთ. ხა ეს არის წრეულ პარაშატ ფეკუდე, ამას ვუყურებთ ახლა ამ შაბათს და ჩვენ პარაშატ ფეკუდეზე ვილაპარაკებთ. პარაშატ ფეკუდე ძირითადად მე მინდა რომ ახსნა ქრონოლოგიურად როგორ არის დალაგებული ეს პარაშეები, რომელიც ეხება მიშკანის მშენებლობას. პირველად მოდის პარაშატ თერუმა, მერე მოდის თეცავე, სადაც რომ გამჩენი მოშეს ავალებს, ეუნება, უხსნის, როცა მოშე ასული არის 40 დღე და ღამით და გამჩენის წინაშე დგა და სწავლობს, მაშინ გამჩენი ანახებს მოშეს მაღლაურ მიშკანის მშენებლობას, როგორ იყო აშენებული ზემოთ ეს სულიერი ტაძარი, რომელიც რომ იქ ღმერთის სიწმინდე აი მზანდებოდა იმ ადგილზე და იმას როცა მოშე ხედავს, მაგის მიხედვით გამჩენი ეუბნება, ხედავ, აი ეს არის მიშკანი, მაღლაური მიშკანი და ამის მიხედვით, როგორც არის მაღლა აწყობილი, ამის მიხედვით მინდა რომ დაბლად თქვენ მოაწყოთ, გააკეთოთ, ააშენოთ მიშკანი. და ეუბნება, მოიტანეთ ოქრო, ვერცხლის პილენზი და იქ არის ჩამოწერილი ძალიან დიდი რაოდენობა. თუ დაითვლით, იქ არის 14 თაღი, რომელიც რომ დევალა მოშეს, რომ ისრაელს უნდა მეეტანა სხვადასხვანაირი, ეს არის მატერიალური მატერიები, რომელიც რომ თოლაღაჩანი, თოლაღათი რას ნიშნავს, თოლაღათი, შემეკითხა ერთმა კაცმა, ჭია, ხილაზონი, რო იტყვიან, ესე ქვია მაგას ხილაზონი. ნუ ქართულად რა ფერ არის მაგი არც ვიცი წესიერად. სახლი რო აქვს, რო უდევს ზურგზე და შედის შიგნით სახლში და გამოდის სახლიდან, ლაპარაკი არის, რომ იმ სახლიდან, რომელიც სახლიც რომ ზურგზე ადევს, იმიდან აკეთებდნენ პერს. არა თვითონ სისხლიდან, თვითონ მატლის სისხლიდან ხას ვიშალო. არ კეთდებოდა არაფერი, თვითონ უწმინდურიდან შემოტანილი რაიმე ამ ხას ადგილზე არაფერი ყოფილა. რაც შემოვიდა ყველაფერი იყო ტაური, სუფთა, ქაშერი, რომელიც რომ შემოსატანად შეიძლებოდა მისი ხმარებაც. 14 დასახელებები, რომელიც რომ იქ ჩამოიწერა, ეს არის პარაშატ ერუმაში, იქ არის ყველაფერი ეს მოხსენებული. ძველ დროებში ჩვენ ეს გაფირუჟებულიც გვაქვს თითო ერთი, შევეხეთ ამ თემებს, ნაწყვეტებს, იქ პასუქებს, რომელიც რომ ამ დავალებას ეხება. მერე გამჩენი აგზელებს და მოახსენებს მოშეს პარაშატ თეცავეში და შენ დაავედრე შვილებსა ისრაელისას და მოიტანონ წინაშე ზეთი შექმნილი წმინდანი, სუფთა ჩამოსხმული ზეთი, იმისათვის რომ გაშუქდეს ამ ზეთით ჩემ წინაშე. და იქ იმ პარაშაში კიდე ევალა მოშეს ქოენების, ის რომ იყო მოძღვრები საისრაელოში, წამყვანები გამჩენის სახლის საქმის, ნუ მაგათი დასაცმელი ჩაცმა დახურვა კუდები, მათი სიმშვენიერე, მათი ჭურჭლები რაც რომ მათ ეხმარებოდნენ, ეს ყველაფერი მოდის პარაშატ თეცავეში. რომ ვთქვათ, გავაკეთოთ დასკვნა, პარაშატ თერუმა და პარაშატ თეცავე სწავლობს მოშე გამჩენის თხოვნას, რა არის გამჩენის სურვილი. პარაშატ ქითისაში იქ უკვე დაწერა თორამ, რა იყო ისრაელის სოდო, ყეგელის სოდო, რომ ხბოს ცეცხლიდან გამოტანილს შეაძახა საისრაელო ზოგმა, არ ვიტყვი საისრაელო, ყერებრაბებმა შეაძახენ და დაიძახენ ამ სიტყვებით, ეს არის იგი ღმერთი შენი, რომელმაც რომ გამოგიყვანა შენ იმის ეგვიპტისაგან და მას ემსახურებოდნენ და ეტაყვანებოდნენ და იქ ჩაიდინენ ჩვენმა იმ თაობამ, ძველმა მამაპაპანმა, ნახვით იყო თუ თვითონ მონაწილეობით იყო, მე ვამოკიდებ, ვიმეორებ, კაფიოთ ვამბობ, რომ სინამდვილეში ყერებრაბებმა, გამოყოლილმა ხალხმა, მიცრაიმში ეგვიპტეში მაცხოვრებლებმა, სხვა ეროვნობის ხალხმა, რომლებიც არ იყვნენ ჯიშით ებრაელები, ისრაელები, იმათმა ჩაიდინენ ეს დიდი ცოდო და ჩვენმა მამაპაპას ეს ჩირქი მუდმივად მეეცხო და მეედვა უხსენებს გამჩენ ისრაელს, რადგანაც ჩვენ უყურებდით და არ შევერიეთ და ეს ხალხი არ გამოვიყვანეთ და არ დავსაჯეთ მომენტში, როცა რომ ეს ამბავი კეთდებოდა. ამიტომ შენ როცა მნახველი ხარ ცოდის, თუ გინდა გამკეთებელი ხარ ცოდის, თუ არ მიუთითი ადამიანს და უთხარ ბიჭო, შაბათია დღეს, შაბათს ნუტეხავ, ქიფურია დღეს, გაუთქილდი ქიბურს, როცა ადამიანს ხედავ რომ ცოდო ჩაიდენს და შენ იმას არაფერს არ მიუთითებ. მოზიარე ხარ და თუ გინდა შენც ახარ იმ ცოდოში გათქვეფინი. პარაშატ ქითისა მოდის თვითონ ცოდო როგორ იყო რა მოხდა? ეს თელი ამბავი მოყვა თორამ მოშე როგორ ოცირობს ისრაელის დახსნაზე გამჩენის წინაშე მიიღო უფალმა მოშეს ლოცვები და ეპატია საისრაელოს. მაგრამ დავალებები როდის იყო რომ მოშემ ჩამოვიდა და დაავალა საისრაელოს, ეს არის ქიფურის მეორე დღეს. ქიფურის დღეს ებზანა მოშეს გამჩენიდან სალახთი გიდვარე ხა? როგორც მოითხოვე, ეგრეთაც ნამდვილად ვაპატიე საისრაელოს ეს დიდი ცოდვა. ეს იყო ქიფურის დღე. პირველი ქიფური მსოფლიოში რაც რომ ისრაელმა ჩაატარა, ეს იყო როცა მოშე მაღლა იყო ასული და ლოცვილობდა გამჩენის წინაშე და დაბლა ჩვენი მამა-პაპა მარხულობდნენ, თხოვილობდნენ პატიობას. გამჩენმა დააწესა და თქვა, ეს დღე იქნება ქიბაიომაზე იეხაფეყალეხემ, ამ დღეს დავაწესებ და ვნიშნამ თაობიდან თაობამდე, ყოველთვის რიტუალი იქნება, დანიშნული იქნება წლის განმავლობაში, რომ როცა ეს დღე მოახლოვდება, ისრაელი თუთეშუბაზე ბრუნდება, მონანიებას აკეთებს, წესიერად გამჩენისკენ ბრუნდება, მისი მოტეხილი გულით, ცრემლით, მაშინ იქნება, რომ ღმერთიც პატიობს ადამიანს მის ცოდობრალს. ეს ყველაფერი პარაშატ ქითისა. მოდის მოშე ვაიაკელის პარაშა. ვაიაკელი არის თავი შეუყარა საისრაელოს და გამჩენის დავალება მშენებლობის მიერ ისრაელს ყველაფერი აუხსნა და ეუნება ენგრე თხოვილობს გამჩენი, ასე უნდა გაკეთდეს. მუშები იქნებიან ბეცალელ ბენ ური ბენ ხური, მასთან ერთად იქნება აოლია ბენ ახისამახი, შებეტ დანიდან ორი ტომი ისრაელის შვილში, რომელიც რომ ორივე ტომი, ერთი არის ყველაზე რჩეული შებეტ იეუდა, სამეფო ტახტის, მოდი ვთქვათ, შებეტი ტომი და მეორე, რომელიც რომ არის შებეტ დანი, პატარებში უნცროსები რო არიან, პატარები რომ არიან, ხარისხით ყველაზე დაბალი რო იტყვიან, მოახლესი შვილი იყო დანი და აი იმ ტომიდანაც იყო მეორე ამშენებელი. თუმცა ეს ორი ტომი არის თორაში, რომელსაც რომ ეღირსა და ლობს შეადარა თორამ. გურ არიე იეუდა, გურ არიე დაიწერა მოკვირი ლომისა იეუდა შვილო და დანზე რა დაიწერა? დან იეზდანე ქე არიე იეზდანე გმინაბაშან, როგორც ლომი გადმოხტება და თავის საჭმელს იქნება თუ თავის მტერს აფრინდება, ბაშანიდან გადმოხტება და თავის მტერს კი გაანადგურებსო. ამ ორზე დაიწერა ლომი დამსგავსებული და საინტერესოა, ეს ორი ლომის შებეტები, განთქმული ლომის შებეტი, შებეტ იეუდა ბედოხაკულ საყარ, ის განთქმული, სადაც რომ სამეფო ტახტი შებეტ იეუდას მიეცა და შებეტ დანი მეორე ტომი, რომელიც რომ პატარა და უმცროსი, ორივე აირჩია გამჩენმა მიშკანის მშენებლობისთვის. ჯერ ერთი რომ დიდი და პატარა გამჩენთან არ არის, ყველა ერთი ვართ, ეს გვასწავლა თორამ და მეორე რომ გამჩენმა ყველაზე წმინდანები, ვინც რომ დაამზადა მოიყვანა ამ ქვეყნად, ბეცალელი და აოლიავი, ესენი იყვნენ, რომლებმაც ააშენენ გამჩენის დასახლებას, სასახლე, რომელსაც ქვია მიშკანი. მე კიდე ერთ გეტყოდით მაინც. გემარაში წერია, როცა მოშე კარნახობს ბეცალელს დაეუნება ენგრეთ ხოვილობს გამჩენიო, ენგრეთ არის უნდა გაკეთესო, ბეცალელმა მოშეს მიუთითა. მე მგონი რომ რაბიო ასე უკეთესი იქნება არც აჯობებსო. ეუნება მოშე ბეცალელს, მართლაც მასია როგორც შენ ამბობ. იქ გამჩენი და როგორც შენ თქვი ახლა, ენგრეთ მოვისმინეო. ვეხი ბეცელ ელაითა. შენო რო გამჩენი ლაპარაკებოდიო. ჩემ ჩდილად ხო არ იყავი იქო. სიდან იცი რა მიგზანა გამჩენმაო. დაადგინა ზოარმა, გამზადებული იყო ბეცალელი გამჩენიდან. მოსულიყო მისი სული სხეული ტანი ამ ქვეყნად, იმისათვის რომ ეშენებინა გამჩენის სასახლე. ბავშვი იყო 8 წლის და ისეთი ჭკუა მისცა გამჩენმა. კომპიუტერი თვითონ იცოდა როგორ უნდა დარაგდეს ყველაფერი, იმინა ამისთვის დაბადა და მოიყვანა გამჩენმა ქვეყნად. ბეცალელ, ბეცელ, გამჩენი ჩდილში სახელი დაუგირდი. მეორე სახელი აიღე აოლიავი. წერავ შალაგადოში, რა არის აოლიავი? აოლი ავ კარავი ჩემი სანდება მაღალი გამჩენი ღმერთიო. ესე გამჩენის კარავი სანამ დაიბადებოდა მოვიდოდა ამ ქვეყნად, უკვე ნახული ქონდა მის ნეშამას, მის სულს და იქიდან გადაღებული კოპი ჩამოიტანა დაბლა და ეს ორი გამჩენიდან გამზადებულები იყვნენ ამ ამბავისთვის. ვაიაკელის პარაშა დავსვლა გავაკეთოთ. პარაშა თერუმა თეცავე მოშე სწავლობს გამჩენის სურვილს, პარაშატ კივისა ეგელის სოდოდა მოშეს ლოცვები და პატიობასა ისრაელოზე, ვაიაკელის შაბათი მოშე უკვე ისრაელს გადაცემს თხოვნას გამჩენისას, რომ გააკეთეთ ენგრეთ, ამზადეთ ეს, მოიტანეთ ეს, შემოწირეთ ეს. პარაშატ ფეკუდე, დღევანდელი პარაშა დასრულება ყველაფრის, როცა სრულდება ყველაფერი, გიწერავს თორა როგორ, რა ფერ, ვის ხელით და როგორ გაკეთდა. ხლა ამ სიტყვებს პარაშის დასაწყისს წავიკითხავ შიგნიდან და თან რამოდენ ახსნით გავაფირუშებ, რას ნიშნავს ეს სიტყვები. ელე ფეკუდე ამიშკან, მიშკან აყედუთ და ეს არის ზანებები, დავალებები დაკავშირებული მშენებლობასა მიშკანისას, რომელიც იყო მიშკანი მოწმეთ, რომ ისრაელს ეპატია მისი ცოდობრალიო. რატო დერგვა მიშკანს მიშკან აყედუთ, ყედუთ ლეისრაელ, შემახალა ემა კადოშ ბარუხუ ყავონა. როცა გამჩემა მისი შეხინა და ასადგმურა დაბლაურებში, ეს იყო მოწმობა, ცოცხალი მოწმობა, რომ შვილებო, გეპატია თქვენი ცოდობრალი და თქვენმა ცოდომ თუ გამდენა დამატოებინა დაბლაური სამყარო და მე ჩემ აღლაურებში დავრუნდი, თქვენმა შენებულმა ტაძარმა მიშკანმა მიგდაშმა დააბრუნა ჩემი შეხინა დაბლაურებში და ჩამოვდივარ და ვსადგმურობ მათში, შახანთი ბეტოხამ. რატო დაიწერა ახლა არაფერაც თქვი, იმ სიტყვებიდან უკვე ბევრ გაიგებთ აგანა. რატო დაიწერა ორჯერ ეს სიტყვები მიშკან, ამიშკან, მიშკან? საკმარისი იყო დაეწერა და ეს არის ბრძანებები ამაშენებასთან დაკავშირებით მიშკანის მშენებლობასთან. ხო იყო საკმარისი. ხო გავიგებდით გამჩე რა უნდოდა და რატო დაწერა თორემ ეს სიტყვები? აქ რა წერია? და ეს არის დავალებები, რაც რომ დაავალა მიშკანთან დაკავშირებით, მიშკანი რომელიც იყო ყედუთი მოწმობა ისრაელის შვილისთვის. ორჯერ მიშკან, მიშკან. მაღლაური მიშკანი ვთქვი, ხო არსებობს მაღლა. დაბლაური აშენდა მაღლაურის მიხედვით ზუსტად. იერუშალაიმ აბენუია ქეყირ შეხუბერალა იახდა დასერა დავითმა. იერუშალაიმი აშენებული როდის არის, როდის ითვლება აშენებულად, როცა რომ უერთდება იმ ქალაქს, რომელიც რომ დაკავშირებული არის მასთან მაღლა. იერუშალაიმ აბენუია ლემატა ქეყირ შეხუბერალა ლემაყლა. დაბლაური უნდა იყოს მსგავსი მაღლაურისაო. შენ თუ დაინახა მაღლაურის მშენებლობა და გამჩენი ავალებს ენგრეთ გამიკეთე, აგაძევს რა და გეუნება. ელე ფეკუდე ამიშკან შერმაყლა, ეს არის დავალებები მიხედვით იმისა, რაც რომ იყო მიშკანი მაღლაურიო, მიშკანზე რომელიც რომ მოწმეთ იყო, ისრაელს რო ეპატია მისი ცოდო დაბლა აშენებულიო. ამიტომ წერია ორჯერ სიტყვა მიშკან, მიშკანი. ეგეთ ახლა ფირუში ერთი. სიტყვებში უკვე ვაფირუშებ ყველაფერ, რომ ჩავწვდეთ, გავიგოთ რას ვკითხულობთ. ვინ იყო ბრძანებელი, გენერალი, დროშის გამაფრიალებელი, ყველაფერი კეთდებოდა პირითა მოშეთი, მოშეს ბრძანებითაო. საქმე ჩაბარებული ქონდა ლევიმებსაო, შინახელსა ითამარ ბენ აარონ აქოენსაო. აარონ აქოენის შვილი ითამარი, ის იყო ზედამხედველი, ამაში კი ახაყელიონ, რო იტყვიან, ზედამხედველი მაღლიდან. ყველა კაი საქმე ჭირდება მეჰანდესი. ვინ იყო ზეიდან მეჰანდესი, რო ხედავს ყველაფერ, აპრავერკებს, ყველაფერი ხო კარგად კეთდება. ვის ჩაბარდა? ითამარ. ვინ იყო მშენებლები, გამკეთებლები, ფიზიკურად მოშრომელები? გიწერავს თორა. უბეცალელ ბენ ური ბენ ხურ ლემატე იეუდა. ამან გააკეთა ყველაფერი, რაც რომ გამშემა დაავიდრა მოშეს. და მასთან ვინ იყო კიდევ? აოლიავ ბენ ახისამახლე მატე დან. ეს იყო ოსტატი, მომფიქრე, მოსაზრე და ეს იყო მომქარგველი ცისფრის მატყლში, არგამანში, თოლაღაჩანიში, რაც რომ იყო მატერიალური საქმეები, სულ ყველაფერს ესაკეთებდა, ეს ხედავდა. რაც რომ იყო მშენებლობა მასიური, ყველაფერს აკეთებდა ბეცალელი. ესე იგი ყველაფერი ვიწერე აქ არა. თორემ დაგვიწერა ხელი, ტოხნიდი, რაფერი კეთდებოდა ყველაფერი. ეს არის თუ ჩვენ ხსნით, რომ სიტყვები რო წერია ელეფეკუდე ამიშკა ნიშნავს მენახშონ ფეკუდა, დავალება, ბრძანება. გენერალი რო იტყვის გავდივართ, ვიწყებთ. აი, ვინ არის მეფა? კედაყელიონ. ზანდება მოშე. ვინ დანიშნა მოშე? ითამარ. და ვინ იყვნენ ხელოსნები, ოსტატები, მუშახელი, ორი კაცი რომელიც რომ აპრავერკებდა, ხედავდა სულ ყველაფერსაო. თუ ეს არის ელეფეკუდე მელაშონ ფეკუდა. მაგრამ რაბებმა ბრძანეს რომ პარაშათ ფეკუდე ეს არ არის ფეკუდა. ფეკუდე არის დაანგარიშების საკითხი. დაანგარიშება. ნამდვილი თარგმანი, იცოდეთ ეს არის. ელე ფეკუდე მიშკან და ეს არის დაანგარიშება მიშკანის, რომელიც იყო მიშკანაყედუთ, მიშკანი მოწმეთ ისრაელის შვილზე, რომელიც რომ დაანგარიშება ჩატარდა მოშეს პირით, საქმე კი დავალებული ზეიდან ითამარი და მის ქვეშ იყვნენ ის ორი კაცი, რომელიც ვახსენეთ, ბეცალელი და აოლიაბი. აქედან ჯერ ვსწავლობთ, სადაც კეთდება სახალხო საქმე, ჯამაც უნდა ჩააბარო ანგარიში. მუშერაბენო, მე დავამტკიცე ესე. ხო არ შევალ ამ საკითხში, მაგრამ დამტკიცებული მაქვს. გემარით და თალმუდიდან, რა თქმა უნდა. პარაშათ რუმაში, ჩემ წერებში იქ დაწერილი მაქვს, რომ დამტკიცებული ორახაიმ აკადოშიც ასე ამტკიცებს, რომ მთელი მიშკანის თრუმოთები, შეწირულობა, რაც ხალხმა შემოიტანა, ყველაფერი ჩააბარეს მოშეს. ალაჰ ბრძანებს, მოიცოდეთ საერთოდ, ჩაბარებით უნდა ჩაიბაროს ორმა კაცმა. ზედაკა. გაბაი უნდა იყოს ორი კაცი, რომელიც იბარებს ზედაკის პურს. განაწილების დროს კამათი არის. ალახაში საკმარისია ორი კაცი თუ სამი უნდა იყოს ქემიშპატ, როგორც სასამართლოში, იმიტომ შენ რო წყვიდა ამას მიცეთ თუ ამას არ მიცეთ, ეს ამას ჩამოვაკლოთ, ამას დავუმატოთ, ეს არის ადამიანის გასამართლება, მისი ცხოვრების გასამართლება, აქვს საშუალება, არ აქვს საშუალება. ამ პიროვნებას რო აკლებ, ვაი თუ ადამიანი კლავ მაგითი. და ამას რო უმატებ, შეიძლება არ ეკუთვნის და აძლევ, ვისაც არ ეკუთვნის და ეს უკვე მიშპატივით არის. ნუ დავადგინეთ, არ შევალ ახლა ამ მთელ დეტალებში, გემარა შეიქენა ასხე ბაბაბატრა მერვე ფურცელზე, არის თალმუდში კედი მიშპატ და ალახით. საერთოდ ორი კაცი რო ღებულობს, უნდა იყოს ორმა კაცმა. სამმა უნდა გაანაწილოს. მოშე რაბენუ მიშკანის ამბავში, ნახეთ სეფერ თორაში. ვემ ევიუ ელავ ოდ ნედავა ბაბოკერ ბაბოკერ. წერია მოუტანეს მათ. წერია მოუტანეს მას. მოშეს მოუტანეს. მოდიოდნენ, დებდნენ, ყრიდნენ, ოქრო, ვერცხლი, ბრილიანტი, აბრეშუმის მატერიები, თახაშის მატერიები, ტყავები, ყოროტყიზიმი, ვის რა ქონდა, ხეები, შეშები, ყველაფერი მოაქონდა და მოაქონდა, მოაქონდა და მოაქონდა. დებდნენ ყველაფერს და მოშესაბალებდნენ, აძლევდნენ. მაშა სადამე აღარ არის გასაკვირი, რატომ იყო, რატო ნახა მოშემ ინტერესი რატო ქონდა, რომ ხალხისთვის ანგარიში შეებარებინა. როცა ხალხი შენ გენდობა და ერთი კაცი ღებულობა ამხელად ამხელ ყველაფერ, აბა ხო დაანგარიშე რამდენი შემოვიდა, მოდი ვნახოთ ახლა გასავალი როგორ იყო და როგორ ეჯამება შემოსავალი და რაშია დახარჯული ამის ანგარიში მოშე რაბენუ უკეთებს მთელ საისრაელოს. მაგრამ მიდრაში არის იალკუტ შიმონიში. მოისმენთ კარგად. როცა მოშე რაბენუ მიშკანის მშენებლობისთვის მუშაობს, ზრუნავს, ჩამოივლის ბანაკში, წერია სეფერ თორაში. ვებიტუ ახარე მოშე, ხედავდნენ, უყურებდნენ მოშესაო. რა იყო შესახედიო, კითხო რომ სტალმუდი. ესე იალკუტში მოყოლისაც მოყავს, პარაშაში ნახეთ, ვისაც გინდათ. მაგრამ გემარაშიც უნდა იყოს კიდუშინის პირველ პერეკის ბოლოში. ვაცდები 39% მეორე გვერდი თუ 40%-ზე. უნდა იყოს სიგანა გემარაში. რას ხედავდნენო და დაადგინა თალმუდმა აიუ დორშიმ ლეგნაი ვაიუ დორშიმ ლეშევახ იყონენო ზოგიო მოშესა ვაკებდინენო აი ხედავთო ადამიანსაო რომელიც გამჩენ ელაპარაკებაო ნეტარზე მიდრაში სიტყვები იალკუტში მონი მე მეწონა სიტყვა რა სიტყვებია აშრეიოლატო შელ მოშე ნეტარზე მის მშობელ დედასაო შეკოლ იომ ვაიომ შეხინა მედაბერეთ მიგრონო ყოველ დღე და დღე გამჩენს ელაპარაკებოდა შეხინის ხმები გამოდიოდა მის პირიდანაო გამჩენის ხმებიო მეორე გამოდიოდა მეორე პარტია და ამბობდნენ კი მაგრამ შეხედეთ გადახედეთო როგორ აქო ჩამსუქნებული ყელი ხალები რას მიუგავსო რა კარგი ჩასმული და დახურული არისო რა ენაყრება ამასაო ოხელ მიშელ იეუდი შოტე მიშელ იეუდი ჭამს ებრაელების საჭმელსაო სვამსო ჩვენ სასმელსაო იცვამსო ჩვენთან სასმელსაო ჩვენი ანგარიზე ცხოვრობს ეგაციო ამას სხვა შემოსავალი არაფერი არ აქვს რა ენაყრება ურიესაო კაცო აბა რა იქნებაო კარგად და ბედნიერადაო ჩაპონჩიგებული კარგად ბედნიერად ჩამსუხნებული ყოველ თაობაში უბედური ხალხი მოგაშოროს ერთმა და საპარაკობდნენ ხელა კაცს მოშეზე ვეპიტო ახარე მოშე ყაინარაღით უყურებდნენ ლუალეხე ავითვალით ხედავდნენ შურით კანაუთობით აკილობით მესამე პარტია ჩანა მიდრაში თალმუდში ეს არ წერია მესამე პარტია აბა რა გონიათო თქვენეო გამოვიდა ერთმა და ორმა და დაიძახა კაცსაო რომელსაც ამ ხელა საქმე აქვს ჩაბარებულიო ბრილიანტებისაო და შეწირულობებიო ოქროები ვერ სხლებიო და რაც გინდა ყველაფერი კარგი ნირდებიო რა თქმა უნდა რაღაცას რო აიღებდაო და ამიდან იცხოვრებდა ბედნიერადაო და რომ მოისმინა მოშემაო შემოტრიალდა და ეუნება ამათ მოისმინეთ თქვენ ლაპარაკებიო და იცოდეთო რო დავამთავრებ მშენებლობასაო ანგარიშს ჩაგაბარებთო შემოსავალი და გასავალი როგორ არის შეჯამებული ერთმანეთზეო ესე იგი მოშემ ამ პირუშით მოდი ახლა დავსკნა პატარა დასკვნა გავაკეთოთ აქანა შევაჩეროთ პაუზა მოშემ თვითონ კი არ მოითხოვა ძირითადად თავიდან რომ ყველა კანონით ალახით როგორც არის ალახაში ცედაკაზე ორი კაცი აიღებს და სამი კაცი განაწილებს და ამიტომ არ იყო რომ შემოითხოვა მოდი ანგარიშს ჩაგაბაროთ რამდენი შემოვიდა რამდენი გავიდა უნდა ვიყო წმინდა ადამიანთან გამჩენთან ასე არის ალახა ყოველდღე უნდა იყოს სუფთა ადამიანი ასე ჩკალიმში არის ჩკალიმში მიშნა არის მიშნა და გემარაში თალმუდ იერუშალიმში შედიოდნენ შეკალიმის მისატანად გაუფრთხილდით რო აკეთებთ ამას და რო ამბობთ რომ ეს არის არ თქვათ ეს არის მახაციტა შეკელი არ ვინა ეს რო იტყვი რომ ეს არის მახაციტა შეკელი ეს მარტო ბეთამიგდაში უნდა შევიდეს უნდა თქვა ზეხერ ლე მახაციტა შეკელი ეს არის ზეხერი მარტო ხსენება ვიხსენებთ ამითი მახაციტა შეკელს თუ ამ პირუში და ერთი პირუში დავხსენით რომ კანონით ცედაკა როგორ ხიკება და როგორ ნაწილდება ამაზე ალაპარაკი მეორე პირუშით მოშე რაბენუს რაც მესმა ყურში ის ჭორი გამზღვა ის ცუდი მელაპარაკებები მოშე თავისავს გადაუწყვიტა მე თუმცა. არაფერი მაქვს საპრაველკებელი. არაფერი ანგარიში მაქვს ჩასაბარებელი. მაგრამ ჩაგაბარებთ ანგარიშს. და მოშერაბელმა მოითხოვა ეს და ამათ ლაპარაკის შემდეგ და აბარებთ ჟამათს მთელ ანგარიშს. ამიტომ მოდის პარაშა ელე პეკუდი ამიშკან. ესე იგი მოშე ლაპარაკობს ამას და ეს არის და ანგარიშება მიშკანის რომელიც რომ არის მიშკანაყედუთი რომელიც რომ ავხიკეთ ფული მივიღეთ და მინდა რომ ანგარიშება ჩაგაბაროთ და აი მოშე ლაპარაკობს. ხლა თუმცაო შეგიძლიათ ზოგმა იკითხოს რაბი შენ და რაში გვჭირდება ჩვენ ანგარიში? შენ და ხო ხალხი იყო კიდე? კიო ხალხი იყვნენ ჩემთანაო, მაგრამ სამსახურზე ზედამხედველად დავრიშტე ითამარ ბენ არონა ქოენი. ისიც ერთი კაცი. და იორზე რომელიც მუშაობდნენ ჭვიარგებარებოდნენ, იმიტომ ორი იყვნენ. ენ ხოშდიმბეშტაი. მაგრამ ვაი თუ ვინმეს ჩემზე, რომელიც რომ ამღები ვიყავი ამ ქონების და გადამცემი ითამარზე შეიძლება ვინმეს ეჭვგებარებოდეთ, ამის ანგარიში მინდა ჩაგაბაროთ მე თქვენ. აი ეს არის ფირუში ფშატი, რო იცოდეთ, ამიღებული არის. რა თქმა უნდა, მოშე რაბენუ ჭიშმარიტი გზანდებოდა. რა თქმა უნდა, პაპადან მაქვს მოსმენელი მამა ჩემიდან. შვილო, სხვანაირი თაობები იყო ძველათაო და უწინადად. ხლა გემარაშიც ხო არის მოყვანილი, ხო არის ბევრნაირი კინიანი. მაგრამ თალმუდში რამდენი კინიანებია რომ დავიწყო ჩამოხვრა ეს. יש קניין כסף, יש קניין שטר, יש კინიან ხაზაკა. კინიანები არის შეიყიდო ადამიანმა. ყიდვა გაყიდვის წესი კანონები, როგორ არის ეს პროცედურა და როდის არის რო ითვლება რომ მე მოკიდე და შენ იყიდე. რომელ მომენტში ითვლება, აბა საკ თავის ალახოდებ ზოგიერთი გონია მე ფული დავდები, ჩავაბარე მისო, უკვე ჩემი არის საქონელი. არ არის ასე, არა, ზალახოდები გააჩნია თავისი დიდი ისი სწავლა თალმუდი კარგად იცის და შულხან არუხში არის, რა თქმა უნდა. არის კინიან ოდითა. რომელიც ბევრმა არ იცის რა არის. არის კინიან ბემამა ჩროშტა, გემარა გიტინი, 12 კურსელი. ხო არის ასეთი რაღაცა კინიანი. არის კინიანი, რომელიც არის ხელის ჩაკვრა, ხელო ადამიანი მიცემ, ხელ. ამასაც ქვია კინიანი. არის კინიანი. კინიანაგბა ხო არის ბემა ხა მაგალითად მომაღლება რაღაცას რო იყიდი ადამიანი და რო დაიგარე რაღაცა მომაღლებ უკვე შენი არის. სპილოს რა ფერყიდულობენ სპილოს. რა ფერ შეგიძლია რომ იყიდო სპილო? შეგიძლია რომ მომაღლო სპილო? ვერ მინახეთ ჯერ ვინმე რომ ამაღლებდეს სპილოს. მაგრამ ხო ჭირდება მომაღლება ჭირდება. წერია პირდაპირ. რაღაცას. ხო მაგალითად პირუტყვი შეგიძლია რომ დაიკავო ხელში მისი აფსარი, აფსარუძახიან. ნუ და ათრიო რაღაცნაირად და გამოყვება. ამას თქვენ რომ გამოყვა, ახლა სპილო ყადაღან დაღუდული არის. რასაკეთებდნენ? რასაკეთებდნენ? ნუ ჭკვიანია. რო იცოდეთ, სპილოზე ძალიან ჭკვიანი ცხოველი არის, გამჩენილი და გაჩენილი. ძალიან ჭკვიანი. არ შევალ ამ თემაზე, არის ბევრ ადგილებზე თორა შესაკითხული მაქვს მაგაზე. რასაკეთებდნენ? არის პირდაპირ მოყვანილი 25 კურსელზე კიდუშინში. დაუდებდნენ საჭმელს მაღალ ადგილზე, მოამაღლებდა ორივე მის ფეხ. დავიდოდა თავის ხურტუმი და დაეჭირა და ეჭამა და იმ ორი ფეხის მომაღლება ის იყო კინიანი, ასე ყიდულობდნენ სპილოს. ესე ყველაფერი გააჩნია თავის კინიანების ალახოთები როგორ იყიდება. ყიდვა გაყიდვა ეს არ არის რომ ფული მოგეცი მე შენ და ჩაიდები ჯიბეში და დამთავრდა ჩემი არის შენი სახლი. ესე არ არის, აქ ალახოთები აქვს ამას. კინიან კესეფ, ზმიდეორაითა, აბა მიდრაბანან არ არის საკმარისი. კიდე ჭირდება ხოზე უნდა დაიწეროს კახალდი, გაფორმება, შატარი. ეს ალახოთ ხაზაკა, ხაზაკა რა არის? სახლში შემოდიხარ, კარელ რო შემოაღებ, მეზუზას რო დაკიდებ, პატრონობას რო გამოაჩენ, შენ რომ მე პატრონე ჩანხარ, ეგე? ეს ყველაფერი არის კინიანების ალახოთები. ეს შამონამონ ალახოთზე. ესე არ არის კინიანი უბრალო რაღაცა. პაპასან რა თქვა მე? ძველადაო კაციო ხელო მოხსენდაო, ეს იყო საკმარისიო. და იცოდნენ რომ საქართველოს ჩვენთან იცოდნენ რომ დაიდებდნენ წვერებზე ხელებს, წვერებზე ბეემუნას იტყოდნენ ასე, ა. ბეემუნა. ა, ჯერ რა ჩემო, ა, ამის რა დაიჯერა ამის. ესე იგი, ხლა დაიყო დრო ძველათაო, თურმე ძველ ხანს საქართველოში ულაშებიც ჰქონდათ, ულაშები. წვერები თუ არ ჰქონდათ, ულაში ჰქონდათ, იზრდიდნენ რაღაცა ძველ დროში და ულაში და რა იღებდნენ ერთ ბანარსაო, თმასაო და აზრდა აი ეს არის ჩემი კინიანი, ეს არის სიმბოლური. თანხმობა მე თუ ეს გავაკეთე შენთვის, აი გაძლევ რაღაცას. გემოხალიფინ რაღაც ასეთი დამაგვარივით. ბაბასა რა თქვა მე? შვილო დღეს ის საითი თაობა დადგაო. მთლიანად რომ გაიპარსო თელი წვერებიო, ყველაფერი ჩააბარო. გაიხადოთ ერთ დასას ყველაფერი, ვიღაც ჯერა შენი. ხო მოდი თქვა რა ინაინ დრო დადგა. რაც ხდება დღეს 1000 ადვოკატი წერავს უჯერ 1000. ყველანაირად გამოყვანილია ოქმი ქახალდი, გამზადებულია, მაგრამ როცა უნდათ უგუღმართ ადვოკატებ, ყველაფერ შეცვლიან, ყველაფერი ისე გააკეთებენ, რო ალეხე, უგუღმართად, რო ალეხე. ესე იგი უგუღმართი დრო დადგა კაცო. ემუნა აღარ არის ხალხში. მგონდება ერთი საინტერესო რაღაცა. ძველ ხალხში როგორ აფერისტობდნენ. სხვანაირი აფერისტობაც იყო, მიდგომაც. ესე ხელი ხელზე გპარამენ რო ალეხენ. პირი-პირზე გატყვილებენ რო ალეხენ. სიტყვის პატრონი აღარ არის ხალხი. შეგვირდება აგერ, მეორე წუთში არ არის, არ მitქვია მაგეო. სხვანაირად მაგო რა თქვა მე. სიტყვა აღარ არის სიტყვა, რა თქმა უნდა, ხო? კინიანი აღარ არის, ადვოკატი აღარ არის. ფული აღარ არის. რო ალეხე, ყველაფერი შეიცვალა ქვეყანა, რა დღეშია დღეს ეს ქვეყანა ვაფშე, რა ხდება მითხარი. და ღმერთმა დაგვიხსნას გამჩენმა ღმერთმა. მსოფლიო შეიცვალა. ჩვენ თვალწინეთ იცვლება სამყარო. ჩვენ თვალწინეთ. სახლი არ არის, ქალი აღარ არის, კაცი აღარ არის. ბიჭო, ქალი შევხედე, კაცაკალი. დიდი ხანია მინახია, ვერ ვიცანი, მე მიგეუნებ ვერ ვიცანი. გადმობრუნებულია კეტუჩები, გადატრიალებული თუ რა რაღაცები ჩაუსხია შიგნით. რაღაცა უზახიან მუტუქს რაღაცა ქვია რა ვიცი როგორ არის. ოპერაციები ქონია გაკეთებული, გაიცინებს ვერ გაიგებ, ტირის ვერ გაიგებ, სახი გაყინული პოკერის სახე. ესე იგი რა ხდება ბიჭო, რა ხდება? კაცი აღარ არის, ქალი აღარ არის. მთელი ცივილიზაცია, სამყარო, ყველაფერი ისე წაიყვანა ცხოვრება, რო ალეხი გაფუჭდა იქ ქვეყანაც, კაცო. ხლა, შენ დობაზე ლაპარაკო, სიტყვაზე ლაპარაკო. ბანდიტებმა შეისწავლეს უკვე, დღეს საიბერებით იპარავენ ფულებს. მილიარდები მოიპარეს, მილიარდები ასეა, კომპიუტერებით მილიარდები იპარავენ. ვიღაც უნდა შენი გატეხვა და შესწვლა და რაღაცა. ბიჭო, ხედა, რა ფერი არის, რა ვიცი რა ხდება. მე მაყავს ახლა მაგალითად მოგიყვანთ. ძველებური აფერისტობა როგორ იყო. და უგიტკარეთ. ისტორიული მართალი ნამდვილი ამბავია. როჩილი ხო იცით, გაიგიათ როჩილი ყველას. ნუ, მაგის ცალკე ისტორია, მართლაც მაგის საინტერესო ამბავია, მაგრამ როჩილდი უნდა იყოს დაბადებული 1754 წელში. დაახლოებით ასე. ფრანკფურტი გერმანიაში. ძალიან ახალგაზრდულად დიდი ფული იშონა და გამდიდრდა უცბად. და მერე მის შვილებმა მაგრა ძალიან მაგრად ერთმა მისმა ბიჭმა ვასწავლე ნათანიელმა სახელად მის ბიჭ ერთ რომელიც ინგლისში გაუშვა მამამის მეტო შვილები დაანაწილა მსოფლიოში. ერთი გაუშვა ვენაში, მეორე ინგლისში, მესამე გერმანიაში და ხუთი შვილი ყავდა და ასე დაიჭერა მთელი ბანკობა და მსოფლიო რა და მოკლედ მისი ბიჭი ნათანი რომელიც იყო ინგლისში ნაპოლეონის ომი რო იყო და ინგლისის ომი. ნაპოლეონის და ინგლისის ომი მაშინ იყო ავარ და მაგრად, გამდიდრა და ძალიან მაგრად. ნუ მისი გამდიდრება როგორ იყო? ეს ვერ ლეგენდები ტრიალობს, ახლა მე არ ვიცი ხალხმა ისტორიულად რა იცის რა არა, მაგრამ ეს რა საკითხული ახალგაზრდობაში, ბავშვობაში რაღაცები და ვოტერლოს ომი როცა იყო და იომა ნაპოლეონმა ინგლისთან, ნუ ყველას ეგონა რომ ნაპოლეონი მოგებული იყო. არ არსებობს მაგ ჯარმა, ნაპოლეონის ჯარმა ყველა ჯარები გაანადგურა, ანუ 1812 წლამდე მე რო გადაასახლეს სენტ-ელენაში ნაპოლეონ ბონაპარტე, ხო და ცარფატმა რომ მოიშორა და თავის კუნძულები იცენ რაღაცა და იქ დააპატიმრენ. განთქმული არის და თქვენ მაგ ერთხელ რაღაცა წაკითხული მაქვს ესეც. თავის ათი თითი მოიმაღლა ასე, კუნძულზე რო ჩამოვიდა და დაატრიალა თითები ასე და თავის ხალხს ელაპარაკება. იკითხებიან ხო შვიდობით ხარო, ცეკვას იწყებო თუ რა ხდებაო და მეო ნაპოლეონ ბონაპარტეო, მსოფლიო დავიმყრე ჩავიდე ხელშიო. მაგრამ ამას გეტყვითო, 10 დღე არ მინახია ტკბილი ჩემს სიცოცხლეშიო. წესიერი 10 დღე არ მინახიაო. სულ ბრძოლაში, ვინ დამარტყამდა სიდან, ვინ მომადგებოდა რომელ მხრიდან. ფიქრები სულ ჯარი როგორ გემეყვანა გამარჯვებისკენ. და შიგნით თუ ვინმე მტერი მყავდა გაფრთხილება, არ მეძინა ღამეს. დღიურად ფხიძელი, ღამეს ფხიძელი, ჭამა ჩემთვის არა, მოსვენება ჩემთვის არა. მაგრამ იცით რომ როდის ვიყავიო ტბილად და სპაკოინათაო, კაცი როცა კაი სიტყვას მეტყოდაო, მალამოსავით მესმებოდა ტანზეო და იმ დღეს იყო ჩემთვის სიხარული, კაი სიტყვა, კაი სიტყვა, კაი სიტყვა. ბიჭო ადამიანი ხედავ, აღონებულია ცოტა რაღაცა კაი სიტყვა მთხარი. მოკლედ მოდერნოში იყო რომ როჩიდის ბიჭმა გამდიდრა, ჯერ თვითონ როჩიდის ბიჭმა არაფერი გამდიდრა და ასე, რომ მეტაური გახდა მსოფლიოში. რა მოხდა? ყველას ეგონა რომ ნაპოლეონი მოიგებდა ომში, ამ ბიჭმა ეს ჭკვიანი ბიჭი იყო, ძალიან ნასწავლი ბიჭი იყო და ხმარობდა იონა დოარ. მტრედები რო არის, ნუ პოსტის მტრედი. და რა გააკეთა ამან? პოსტის მტრედი გამოგზანეს ფრონტიდან და მაგას უწერამენ რომ პირიქითო ჩვენო ინგლისელები ვიგებთო, მოგებულები ვართო. დაუგვირდი. ეს რომ მოისმინა მაგან ხადაშოთი, ეს მტრედი ჩამოვიდა. სანამ ინფორმაცია მოვიდოდა ფრონტიდან, რო გავიდოდა, იმიტომ ცხენები სანამ მოდიოდნენ, ამან წავიდა ჩქარა, რა გააკეთა? რაც აქციები ქონდა ამას ბანკში, ლონდონში, აქციები რაც ქონდა შენახული ბანკში, ყველაფერი რომ მენაიოთი, სულ ყველაფერი გაყიდა. გააგდო ხმა ინგლისის წაგებაში არისო. გაყიდა დაიწყო ყველამ გაყიდვა, როჩილდი თუ ყიდის ბანკის ამხელა მეპატრონე ყიდის და დაიწყო ყველამ გაყიდვები. რო დაიწყე რა თქმა უნდა რომ აქციები დავარდა. ისე ძოვაზე მივიდა რომ კაბეგებში რაც რომ ყიდდა $5 გახდა 1 ცენტი. ცენტი. ამან ეს როცა მოხდა, ერთ დღეში მოხდა ეგ ამბავი, მაშინ მოვიდა და დიდი ფული დადვა და მთელი აქციები შეიყიდა თვითონ. და მერე მეორე დღეს მოდის ამბავი ინგლისმა მოიგო ომში. დაგვირდი რა გააკეთა? ესე იგი, ასე ამ გზებით, ასე გამდიდრდა. ესე გამდიდრებაც ინფორმაცია იყო, რომ ვთქვათ, გამამდიდრებელის გამდიდრების ფაქტორი ეს იყო, რომ ვთქვათ, ინფორმაცია, ნამდვილი ინფორმაცია. ახლა ერთხელ მოხდა ასეთი რაღაცა. როცა როჩილდი, ეხლა მამაზე ვლაპარაკობ. მეირენ შელზე რა კარგი კაცი იყო. ცადიკი ადამიანი, გამჩენი შვილი. ხო და სხვათა შორის დიდი რაბის თალმიდი. ფრანკფურტის რაბი რომ ბრძანდებოდა მაშინდელ პერიოდში, მას ერქვა სახელად რაბი ცვი ჰირშ. რაბი ცვი იცხაკ ჰირშ. ოროვიც ასე ერქვა სახელად. მაგას ემსახურებოდა ეს და ნუ ეს ისტორიიც აკიდე მაგანა. ხოლო მაშინ მოხდა რომ ეს უკვე გამდიდრდა, დიდი ფული იშონა ახალგაზრდამ როჩილდმა მამამ. ხო და უკვე შეიყიდა ზავოდები, აგერ კაფე, აგერ ჩაის ქარხანა, ბევრი რაღაცები მსოფლიო გონებებზე წავიდა, ბილდინგებზე, მშენებლობებზე, ზავოდებზე, ტახანოთ რაკევეთ. დაბრიდეთ რაც დაიწყე მაშინ. რკინიგზები დაიწყე პირველი ის იყო მომსახურეობა, სულ ყველაფრის შეყიდვები დაიწყო, ყველაფრის მოკლედ ამან დაიწყო მაგრად წამოდგომა ფეხზე. ახალი რაც იყო მაშინ მსოფლიოში დაწყებული და იწყებდა მსოფლიო ახალი ცივილიზაციის წასვლას, სულ ყველაფერი დაეტაკა ეს კაცი. ერთ მშვენიერ დღეს ჩამოდის ერთი კაცი, ვიღაცა. გასტინიცა იყო მაგარი ადგილი. გასტინიცა თუ იყო ფრანკფურტში კარგი გასტინიცა ფოლიანები ის მდიდარი ხალხი დაждდებოდა იქანა ჭამდა სვამდა, იქ შემოვიდა ეს კაცი და ჩაცმული დახურული, $1,000,000 გეგონება ვიღაცა არის. სინამდვილეში არაფერი არ აქვს. ვალები აიღო ხალხიდან. კაი დასაცმელი შეიკიდა, რაც ოფნა ხიტოვა, მოდა ხიტოვა, მალონა ხიტოვ, სხვების ხარჯზე, ფულებზე, მოტყილებით, ამბავით აგიდიკი და აქ რო გასტინიცაში არის ერთი კვირე და გაიგდო ხმა ქალაქში ფრანკფურტში რომ ა ვიღაცა არის დიდი ქონების პატრონია ჩამოსული ვიღაცა. ხარჯავს, დიდ ხარჯავს. წერილი მიწერა ამან მეირ ენშერ როჩილდ. თქვენ რომ ფაბრიკა გააქვთო, კაფეს ფაბრიკა ახალი გახსნილიო, მე მინდა რომ შევიყიდო. მაგო. თუ ერთი ღირსო, ერთი ნახევრად მინდა რომ შევიყიდო. და მე მაინტერესებს თქვენი ბიზნესი რომ შევიყიდო და მეირმა ენშელმა როჩილდმა თავდაბალი კაცი იყო. ხელა რაბის თალმიდი, თავდაბალი, გამჩენი შვილი. ბევრი არაფერი, იო, არა პრობლემაო. მე მოგაკითხა მოგასცენიცაშიო, სადახართო, საცხოვრობთო, ამ გასენიცაში და მოაკითხა გასენიცაში, მე როჩი მოძებს უგნიდან ხალხი, ახრანიკები, ხო ესე ხომ ხერა კაცი. ფაიტონი რა ფერი რა ეტლი რა ფაიტონი ბიჭო რა ფაიტონი 4 ცხენი რა რაღაცა ჩანს რომ დახურული ბედნიერა ჯარისკაცები, პოლიციონერები, მთელი ქუჩა გადაკეტე როჩი მოვიდაო და ვისთან მოვიდაო, კაცო, ვისთან მოვიდაო, ის ველი იკითხებიან და ხა სტუმარია ვიღაცა მდიდარი ჩამოსულიო და შემოდის როჩი დაუჯდა რობიში ამას ელაპარაკება. ამდენად შეაფასებო იკითხება ეს კაცი და მე შევაფასებო 750,000-ად მანათადაო. კი ბატონო, გადაგიხდი მილიონ გადაგიხდი. ხარო თანახმასაო. 1,200,000 ხარო თანახმასაო. ორი კიდევ ფასზე. როდის ჩარიცხავ ფულსაო და იკითხება როჩილდი? დამჭირდება ერთი კვირეო დაახლოებით რა პრობლემა არისო. თუ ერთ კვირაში ფული არ შეგირიცხება. მე როგორ თავისუფალი შეგიძლია რა გააკეთო, ერთ კვირაში მაძლევ ერთ კვირა, ორი კვირა იყოს ბატონო. როჩილდმა. არა პრობლემაო და დაინახა ებრაელი, ეგონა კაშერი კაცი. ხო და დაამთავრა მაგასმა ეს საქმე ამასთან და როჩილდი ეკითხება საითკენ მიდიხართო ფაიტონითა ხო ჩემი მძღოლი არ არის აქანაო ძღოლი ყავდა ჩვენში და რჩა არ ვიყავდა მაგრამ ჩემი ძღოლი ახლა არ არის წუთასაო და ბანკში არ შესავალი ჩემ საქმე მაქვს სასწრაფოდაო და შეიძლება გამოყვმეცო ბანკში ანგარიშს და ახლა გავსნაო და ჩემ ფულები გადმოვრიცო სხვა ადგილებიდანაო ხო მიდიხარ კი ბატონო წამოზადი და გამოყვა ახლა ყველა უყურებს აქამდე როჩილდი მოვიდა ამასთან შემოვიდა გასენიცაში ყველამ დაინახა ვიღაცა არის მაგარი კაცი ჯერ ერთი კვირი არის აქანა ფერა ფული დახარჯული ძალიან მდიდარი კაცი სახელი გაიგო ეს სახელი რო გაიგო გამოყვა როჩილდი გარეთ თვითონ იყიდა რაღაცა იყიდა და გამოყვა და ჩაუჯდა ეტლში ფაიტონში ერთად იარებიან თელმა ქალაქმა დაინახა ეს კაცი რო აი უბრალო კაცთან როჩილდი არ დაჯდებოდაო და ის ეხლა ეს თუ ასე ეს დღეს ჩემი მეგობარი არის ჩემ ნუ მოსკოველი ბიჭი და მეკითხება რა ბიო შენი გარსტუკიო რომელი გარსტუკი არისო და უბრალო გარსტუკი რომელი ამჯერა კაცო ამჯერა შენ ნაკლებს ახლა დაც კაი ხო ადამიანი რო შეხტავენ ადამიანი ჩაცმა დახურვაზე საერთოდ წარმოდგენა რო გააქვს რომ დიდრულად არის ჩაცმული, კარგად ღირსეულად არის ჩაცმული, არ იფიქრებ რომ 2 მანათიანი ადებს. რომ მართლა 2 მანათიანი გარსტუკი მე იმ წუთში რა მოხდა მერე? 2 მანათიანი უბრალოდ სულ 20 შეკელიანი რაღაცა. არ დაიჯერა, სანამ ეს არ გაჩნდა, გამოჩნდა ყველა მხარედან. ხო და? გადახედა ფირმას, არ ვიცი ეს რო, არ ვიცი რომ შენ ხარ ვიშული ხარ ბრიონი, მრიონი, ცოდობრარი, ეს უბრალოდ რაღაცა ფრი თუ რაღაცა კი სახელად რომელიც იყიდება ეს ზოგი ვერ შაშდუში მოთხარი. ამაზე დაღრილი ედენი. 15 შეკერა, 20 შეკერა, მოღარი დაღრა ეს გინდა. ესე იგი ადამიანს ზოგჯერ შეაფასებენ თვალით, შეხედვით, მოჩვენებით. დაინახეს ამან ფულები დახარჯა, დაინახეს ამას როჩილდი აკითხავს. ხალხმა დაინახა მრევლმა ხალხმა, დიდმა ხალხმა ზოგადად გარეთ, საერთოდ. აგერ პაიტონში ჯის როჩილდთან ერთად ჩამოატარა როჩილდმა ბანკში შეიყვანა ბიჭო ერთად. ეს ვიღაცა ყოფილა, კაცო. შემოდიან ბანკში, ყველაფერზე უგება როჩილდი ეუბნება ამათ. აი გაიცანიდო ჩემ პარტნიორიო. კაფე მივიყიდეო ჩემი სამოდიო კაფესიო. აჰ, ხელა ფერზე ყველა წამოდგა. თუ რამე დაგჭირდებათ პატივცემულო აგერა ვართ. ხო ისე ახლა უკვე სხვანაირად. კიო ხლა საქმე მაქვს თქვენთან მართლაო და მიატოვა როჩილი 2 წუთი და შევიდა იმათთან, პაკიდებთან და მეო ანგერეშები მააქო ჩეხიაშიო, ბევრიო. მინდა ფულები გამოგზავნო აქეთაო და ანგარიში კაუნტი და გავხსნაო. მაგრამ დროებით ფული დამჭირდება მისის ხო. იმისის რომ ამას გავსურო, როჩილთან მაქვს რო დაინახენა როჩილთან, სან როჩილმა ამასთან საქმე დაიკავა. რო არ გეშინჯა როჩილ საქმეს დაიკავებდა ამასთანაო. ხელათ იმ წუთში უკვე კი ბატონო გელაცოლა ჩვენი თავიო 3-4 მილიონი ლიმიტი გააქო. 3-4 მილიონი მიცენ უკვე კრედიტი ძმაო, ლიმიტი მიცენ კრედიტი 3-4 მილიონის. საქონელი ამას დაყიდია 1,200,000-ად ის კაფე ყველაფერი და გავიდა 3-4 დღე როჩილდი ოჯახში კაფეს იყო მიჩვეული დილას სვამდა თავის კარხანიდან. კაფე აღარ მოაქვე. იკითხება ამათ, სად არისო კაფე რატო არ მოიტანეთო და რაღაცნაირადაო გამოშრაო საფაკებიო ეძღებულობსო მაღაზიებში ამბობენ რომ კაფე აღარ მოდისო რატო და იმას შეუცვლიაო შიგნით სისტემაო კაფეს აღარ აკეთებსო სხვა რაღაცაზე გადაუყანია მაშინებიო და მანქანები ვინ შეიყიდაო თქვენი კაფეს ქარხანაო და აი როგორ გააკეთა მას რაღაცა მეო მაგ პირობით არ მივიყიდიაო და გვაკითხა მას გასცენისაში. აქამდე შენი იყო რაც გინდა გააკეთებდი, ახლა ჩემი რო არისო, ძალიან ხო დააბრუნეო, კაფე იყოს, მე არ დააბრუნებ, თუ გინდაო, შეიყიდე ახლა ჩემი ქარხანა კი ბატონო, მაგრამაო. თუ აქამდე 1.200.000 გადავიხადე მეო, 4 მილიონზე ნაკლებად ეცდება აღარ გავყიდი მეო. მაგარი ბიზნესი მაქვს, დასწრებული ეგენაო და მოკლედ ისე ამოასოცა როჩით 4 მილიონი როგორც არაფერი. კაცი, რომელიც არაფერი. და ასე შეიქმნა ამ კაცმა, ასე შეიქმნა თავის ცხოვრება და ასე დაიწყო ამ კაცმა. ნუ ხალხში გავიდა. ესე იგი, ზოგჯერ ისეთი რაღაცები იყო ისეთი მსოფლიოში, ძველ დროში. აფერისტებსაც სხვანაირი ტაქტი ჰქონდათ. მეტი ჭკუას ხმარობდნენ. ეს უკვე სხვანაირად ქურდობაც, ბანდიტობაც სხვანაირ ხაზებზეა გადასული. რა ტაქტი იხმარა? პროსტო ის ჩავარდა მახეში როჭიდი. ჭკვიანი ყოფილიყო ცოტა არ ჩავარდებოდა. ჯერ მანახე შენ ბანკში რა გიდევს, ვინ ახარ, მანახე შენი ID გავშინჯა. ხო იცი, ეს უკვე სხვა ცხოვრება წავიდა, ეს ბევრიც რო გინდოდა, ვინ მოგცემს რაღაცა ბანკში, თუ არ გაშინდა, მაგ კი არა, 1000 შეკელი რომ მოგცემ კრედიტი იმაზე რა მოგიკეთებენ, სად არის ამბავი? სად არის ცხოვრება შეიცვალა, კაცო. მაგრამ ცხოვრება სხვა იყო ძველად. ბაბა სიტყვებზე ყველაფერია შეცვლილი. ამ ხელა კაც მოშე რაბენუს. ანგარიში დაიწყო მოშე რაბენუმ თხოვენ ანგარიში ჩავატაროთო, რაბენო ჩვენ ბრძანე ბატონო რაბიო. ჩვენ ახლა ყველა მამა ანგარიში მოვისმენთო. რა იყო შემოსავალი და გასავალი მიშკანისაო. და მოშეს მტერი ყველა გამართული იყო საათი მომართული. მოშე რო ამბობდა ამდენი შემოვიდა წერამდელი შემოსავალში. მერე ხო შემოვიდა, შემოსულები ხო არიან წერია. ოქრო შემოვიდა ამდენი ტონა. ვერცხლი შემოვიდა ამდენი ტონა. სპირინი შემოვიდა ამდენი ტონა. ყველაში დაიხარჯა. თუ შემოვიდა 5 ტონაც და დაიხარჯა 5 ტონა ოქრო. დაიწყე გარკვევა. შემოყარა მოშე ყველაფერი. წერილი ფიქრობ. და ეს არის დაანგარიშება მიშკანის. ესე ბედო რამას გიზერავს აქანა. და ამას მოშე ლაპარაკობს. მეო იმიტომ გაბარებთო ანგარიშს და მე ვიყავიო ამ ღებიო პულისაო. ამ ორ კაცს თქვენ საქმე არ გააქვთო. ის მუშაობდა, იმიტომ მაგენი ორი იყვნენ რო. დაიწყო მოშე კოლაზა. იყასუი რამელახა ბეხოლ მელეხეთ აკოდეშ. კოლაზა იყასუი მთელი ყველა ოქრო რაც რომ იყო კეთდებოდა საქმისთვისო. აწერია კოლაზა შეყასუ რამელახა ეყასუი კეთდებოდა. ზარებელაბები კეთდებოდა თვითონ ყველაფერი სასწაულად. რა ბევრი სეფერი არის ერთი ამას გვესახელად იადობა ქოლ. ზარდებოდა დიდი გაონი მაგან დაახიბურა სეფერი მიდრაშ თალფიოთი რაბი ელიაჰუ ქოენ მიზბირ გაონ ოლამ ბარ შევეტ მუსარ სეფერ შევეტ მუსარ თურქეთის რაბი დიდი რაბი მიდრაშ თალფიოთი დახიბურებული არის 70 თორა მაინც მაგ მაგის ორები სასწავლო ორები ქონდა ერთი მათ შორის არის მიდრაშებზე ყველა პარაშას აპროვერგებს მიდრაშებიდან და უყავს აქანა ამ ნაწყვეტზე მახსოვს აქანა კოლაზა ვეყსუი სეფერი მოყავს ერთი მინხა ბელულა ქვია სახელად კითხვა სვამს ის სეფერი. აქანა წერია რომ ვაი ზეავათენუფა დაიყო იგი ოქრო, იგი მოტანილი 29 ქიქარი და 700 და 30 შეკელები შეკელა გოდეში. გავაკეთეთ ამის ანგარიში რომელი გამოდისო? არ არსებობსო. მიღაბელულა ამბობს. რატო? მიღებული გვაქვს რომ თვითონ კერეში შეშები რომელიც იყო იქანა მიშკანში თვითონ იყო რამხელა 10. ესე რამო 2 ხაკარეში. ვეამა ვახაცია ამა რო ხაბა კერეს ჩაეხა. ერთი არშინი და ნახევარი, არშინ ნახევარი იყო სიფართოვე. და 10 იყო სიმაღლე. თითო ერთი ამ შეშებიდან იყო ერთი მუჭისხელა ოქროთი მოსმული გარედან. მარტო ამაზე ეს რო ეგეღო. ამის აქანა იმდენი ოქრო ჭირდებოდაო, რა საბარაგობო. რაბერ 29 ქიქარი და 730 შეკელი რაც იყო მათი მაშინდელი ზომა, კილოგრამული ზომა, აწონა, გაპრავერკება ზომების. არ არის საკმარისიო. დავადგინეთ ანგარიშიო. მერე მიშკანში რა იყო? იყო იქანა ჯერ შიგნით არონი, შკაფი. შკაფი რომელშიც გამჩინს ნუხოთი იყო შიგნით. ზეიდან იყო ქერუბიმი. მოსმული ზეიდან კაპორეთი, სულ ოქრო, ტეფახ, მთლიანი მუჭი? ოქრო მთლიანი. როგორ? მთელი ეს შკაფი, ზეითური კოლოფი, დასადები, ზეიდან კიდე ორი ანგელოზის მსგავსი, რომელიც რო ხელების გაშლილი, ის მთლიანი ოქრო იყო. შულხანი უნდა ყოფილიყო მთლიანად ოქრო, მის ბიახი უნდა ყოფილიყო ოქრო. მელაკიოთ, ქსავოთ, რა ფერეღობა ესო? ქორაზა ვეყასუი, წერავს იქანა მეხაბერულა. სასწაული იყო, ამათ მოიდანესო და დაიწყენ დადება ოსმაო და თვითონ მრავლდებოდა ოქრო. სასწაულები იყო მიშკანში. ამას ადამიანის აზრი ჭკუა ვერ გაიგებს. დაბლა შენდებოდა ადამიანის ხელებით, მაგრამ ანგელოზების დახმარებით. რო დამთავრდა მიშკანის მშენებლობა, ვერ წამოაყენეს მიშკანი. ვაიბეიო მუკამა მიშკან. რო წამოდგა მიშკანი, არ წერია შეეკიმოეტა მიშკან. რო წამოაყენა მოშე მიშკან, არა, უკან ვერ აყენებდნენ. ჯამღერას სიმძიმეს რა დააყენებს? რა გაუძლებს? მაგრამ თვითონ უკან მიდაში ზადებს. დაიკევდნენ ხელში, ვითამ ადამიანი აკეთებდა, სინამდვილეში ზეითური ძალები იყო, რომელიც ყველაფერ აკეთებდა. სასწაულობა იყო იქანა, ეს იყო, მოდი ვთქვათ, გამჩენის მაღლაური სივრცე დაბლა ქვეყანაზე. ხლა, გეკითხებით მე. ბარუხ ჰაშემ, ჩვენი ჯამათი ყველა ნასწავლი ხალხი არის. ყველა ვიცით, აინშტენის დაწერილი ხო ვიცით ახლა? ნუ, მეტი თუ ნაკლები. აინშტეინმა რა დაწერა? ზეით კოსმოსში არ არსებობს იქანა წონა. არ არსებობს მიშკანი, წონა, ენქოვედ. და მართალიც არის, ხო გამოჩნდა, კოსმონავტები რო ავიდნენ, ფრინავდნენ. ლამა არ იჭირავდა დედამიწა. ქუახმის შიხა. მამზიდველი ზალა არ არსებობს იქანა. ესე იგი მაღლაური წყობა, ანგელოზური წყობა, არა კაცობრიობი. ამით იყო მიშკანი. ყველაფერი იყო სხვანაირად გაკეთებული. ქოლა ზავ ეყასუი. მე მაქვს რაღაცა დაწერილი მე. ეს მაგარი ხიდუში არის. საერთოდ შაბათ, ირურმუთა. ორი ალახო. შაბათ არ შეიძლება ლაპარაკი. კაცო რო ილაპარაკო დაგირმო, ამას გავაკეთებ, იქ წავალ, მაგალითად, ჩემო ცოლო ჩამოიარა. რაღაცა ვარ ტელავიზიაში ვიყავი შაბათ, ხო? ერთხელ, ორხელ, რაღაცა და ანსაზღვარგარე და ჩამოიარო შაბათ ბავშვებთან ერთად და ვიტრინები ნახოს, ვიტრინები მაღაზიების. ხო და ხვერთ რომ კაი ბედნიერი კვირა გაათენო სულ შაბათი, ჩვენ მოვალთ აქანა ჩემო შვილო და ეკაბა მე მეწონა სიტყვაზე, რო თქვას, არ შეიძლება. არ შეიძლება შაბათ ჩანაფიქრი, კაცმა რო იფიქრო, შაბათ რა უნდა გააკეთო იმ კვირაში? არ შეიძლება დაგეგმა. ქორწილი გაქვს და შაბათ გინდა რომ გააკეთო რამე დაგეგმა. ოთხშაბათ, ხუთშაბათ ქორწილი მაქვს, არ შეიძლება. თუ იმის მერე კვირაში მაქვს, გადაღმა კვირაში. ამ კვირას თუ არ ეკუთვნის და ხლა ამ შაბათ მოდი შაბათი ბედნიერი და მინდა ამ შაბათ დავგეგმო ერთ თვეში ქორწილის ავა. შეიძლება. არა პრობლემა, იმ კვირაში რაც არის გასაკეთებელი არა. ალახა არის. დინ ალახა. შაბათ ფიქრით შეიძლება. ლაპარაკით აკრძალულია. მე დავწერე რაღაცა. უდაბნოში ფიქრიც იყო შაბათის ეხვა. რატო? რატო? ხო გიკითხე რატო? დავგვირდი კარგად. მანა მოდიოდა, მანა. დავგვირდით. მანა რომ მოდიოდა, მანა რა იყო? ის იყო რაღაცა მატერიალური რაღაცა, რომელიც რა გემოქონდა, რაც გინდოდა შენ ის იყო. შენ რაც გინდოდა. გემოს რა აძლევდა იმას? სახლში აგერ ოკეთება ახლა კაი ხაში, სიტყვაზე. პიმპილა ჭირდება, ნიორი ჭირდება, ხორცი რა თქმა უნდა, ყველაფერი ის პროდუქტი როგორია ფერ და რაფერ ვამსადებ, ხო ესე? ყველაფერი აქვს თავის მოწყობილობა, ხო? შეშავადი, დაფნა ბედნიერი, მარილი, ბრინჯი, შენი დამწო რაღაცა რაფერაც კეთდება ახლა, ქარება ისე, ხო? ყველაფერი აქვს თავის მიდგომა. გემოს აძლევს პროდუქტ რაფერ ჩაყრის შიგნით. რა იქნება სუნილები, რა იქნება მასალა. უდაბნოში მოდიოდა რაღაცა თეთრი მიაგავდა. ჩვენი მოზელილი პაპა რო არის. კორკოთ მოძახს ჩვენი კორკოთ ფეშარახში. იმას მიაგავდა დაახლოებით და რა გემოქონდა მაგას? რაც გინდოდა იგემოდგა და იქცევოდა. 546 სხვადასხვა გემო იყო შიგნით. ვარიანტი. უფირიო მათოკლე ხინკი დასწერა შენ რომ. ნაყოფი მისი მანისა გემატრია მათოკი გამოდის 526. უტკბებოდა სარსასა ჩემსა რო ჭამდით რაც გემოგინდოდა ყველაფერი იყო შიგნით. ესე იგი რა ფერი შევიდა იგებო ამ საჭმელში ჩემი ჩანაფიქრით. ესე იგი უდაბნოში ხალხი ფიქრით რაღაცას აკეთებდა. მათი ფიქრი მამქმედი იყო. და უდაბნოში ფიქრი საკრძალული იყო. მე დავწერე რაღაცა. მაგარია. ეს მაგარია იცოდეთ. უდაბნოს ხალხი ანგელოზები მიაგავდნენ. მათი ჩანაფიქრით კეთდებოდა ყველაფერი. ეს იყო უკვე თვალ, კილოასიკაბემ ასე. შჭამადი უნდა და შამადის გემო ქონდა. ღომი იხასიათებოდა, ღომის გემოთ იქცებოდა. ესე იგი, შიგნით თავის ჩანაფიქრი აკეთებდა მეციութ, სვლიდა მატერიალურ წყობას შიგნითურ ინსტრუმენტებს. ამნაირი ჩანაფიქრი თუ გაქვს ძალა ადამიან, შაბათა შეიძლება. მაგალითად, ერთი რო არის ულიგერე რო გიესახელათ. უორებს რაღაცეები, მაგალითად, ხო უკავი ადამიან კომზი რაღაცა და თვალით შეუძლია დაადუნოს თავის თვალით. მოკვდოს. შეიძლება არ ვიცი, შეიძლება რომ არ შეიძლება შაბათა ეს გაკეთება. არ ვიცი, მართლა ვამბობ. შეკითხვა არ მაგარი შეკითხვა. შაბათ რომ მოვიდეს შენთან სტუმრად ეს კაცი. და მითხრას რაბიო, მე ამას გავაკეთებო და დაიწყო ამის შაბათის და ხო არ მიგონი ჩემი გაგებით, რატო იცი? მაგის ჩანაფიქრდა, აზრდა. აქ თუ რამეს აქცენტ აძლევს. მით რა კეზმე მაშუ უიოცერ მეციութ. რაღაცა სვლის. შეიძლება რომ ასეთი ჩანაფიქრი და გადახედვა შაბათ აკრძალულია. ეს მაგას რაღაცა. გამოვაქვეყნეთ. ცოდეთ, სეფერში ახლა შემოწე რომ გამოვიდა და იმას უგან პარაშათ რომაში. წერია რაღაცა პარაშათ რომაში. ესე იგი აქანა რო წერია ქოლაზა ვეყა სუი რამელახა. ვეყა სუი. რასაც ფიქრობდა მომტანი. ზოგიერთი აფეცერია გემარას მასახული შემოშ და პროცესზე. ისრაელის შვილი ყველა ხასიარი. გემარა დაადგინა. ისრაელი კიდევ შიმენ. არის ზოგიერთიო გული აქო და ჯიბი არ უჭრისო. არის ზოგიერთიო ჯიბი აქო და გული არ უჭრისო. არიანაირი არიანაირი. მე ვუატე მე ამ გევარას არის ზოგიერთი გულიც აქ და ჯიბიც უჭრის. მის ასე გამჩინა ყველაფერი სიგითია მე ასეთ ხალხ. შედალოცვილო მოგცა კადოშ ბარუხუმ ამოიღე. წახერი ვიყავით ვიჯექით სამი ოთხი კაცი. რაღაცა თემებზე ველაპარაკობდით. გავუძელოთ ღმერთმა დღეები და წლები ამენ. ლეონარდოს გასცენიც არ ვარი აქ, არა ბიჭი, შინაურულად რაღაცაზე შეხვედრა იყო და მოკრა თვალი ერთმა ჩვენმა წარჩინებულმა ბიჭმა, შემოპირდაპირედ იჯდა. ელაშვილის ბიჭი არის. მოკრა თვალი, თუმცა ხათანგარა შემოსულა გასცენიცაში. ღამის 12 საათია. არა, მეტი. 12 საათი ღამის პირველ საათი იქნებოდა. ხო და რაბიო დედოფალი არის ეგერაო, დედოფალიო. ვიღაცა მოვიდა ბიჭი ჩვენთან, შახრიტიო საჩემიზი აქანა ვილოცო, ბიჭი კითხულობს ვიღაცა და ამ ლაპარაკში რომ მე ვთხარი გიმერში ვიცი თქვა ახლა აქანა არ ვიცო ლეონარდოს ტერიტორია და რაღაცა და მერე ვიღაცა მუთხრა ადგილობრივ მაცხოვრებელი აქანაც არისო, ერთი ლოცვა რაღაცაო და მიუთიდა რაღაცა. მეუნება ეს ერაშვილის კაცი. აბი მე მგონი ხათანია ბიჭიო. და გავიხედე მართლა დედოფალი თეთრებში ჩასმული დედოფლის კაბა. შევიკითხე ამას ხათანი ხარ შენი თქვა? კიო. აბა ბიჭი ვეუბნები მე. ხათანი მოვიდა ჩვენამდეა თქვა და ჩვენე ცარიელი ხელით ვერ გავუშვათ ესე თქვა. მართალი ამბავია მე. ამოვიღე 100 დოლარიანი ჩემდა. 100 დოლარი ამოვიღო ოთხი კაცი ვიჯექით. თითო ერთმა 100 დოლარი, 400 დოლარი მიიღო ხათანმა. რაც მაგა დაგლოცა, ყველა დაგვიყროს გამჩევა. სულთა გული არის. ხათანი ბიჭო შემოვიდა, ხათანი მელეხი არის. ფეხზე უდგები ჩვენე. ჩვენ სალოცავებში რა ფერი ხათანს სად ვაჯენთ ჩვენ სადა ხათანი. გეკითხებით. ფრონტში ვაჯენთ, არ უნდა კოდეშთან. ესე მამაჩემის მინა კი არ არის. ესე ხამრაფელის მინა კი არ არის. ესე კურაშის გამოგონილი კი არა, ცხინვალის გამოგონილი. ონის, საჩხერესი. შენობა მელეხის დაწესებულია. აბა ფილგერები დღეზე რა გადროსტერია პირდაპირ. ბეთიოსე მოყავს ხო და ველუჩი ბოლოში. შლომო იტკინ, ასე წერავს პირდაპირ. შლომო იტკინ, შტემე კომოთ ბებეთა მიგდა შორი ადგილი. აბელებისთვის შემოსავალშიო. შემოსავალში ჯდება აბელებიო და ფრონტზე გამჩენთან ეხართან ხათანი და მიშოშბინიო. რომელ ყედას გააჩნია მინდა გიკითხებთ? არც ერთ ყედას. ესე ბედიოსებში წერენ ხო დაველუთ. შენ პირკე რა ბილიღაზე რა გადოლ? ჩვენი რა ბილიღაზე რა გადოლის სიტყვები არის? რიბიყაგიბას რაბი წერავს ამას თავის სეფერში პირკე რა ბილიღაზერში, რო ეს იყო შელომოს დაწესება, იმინა მარტო ქართველი ჯამათი აკეთებს ამას დღევანდამდე. ჯამათი არ მინახია არსად. გაზრდილი ვარ აშკენაზებში, ჩამოვლილი მაქვს მარაკოელები, ტუნისელები, ტემანელები, სად არ ვარ ნამყოფი. არსად ჩემთვარეს არ უნახავს. შემოსავალში აბელე ვაჯენთ ლოცვებში, ეს არ წაშალოთ მინანი. შემოსავალში იმინა დააჯინეთ როგორც შელომომ გაატიკუნა და დააჯინეთ ზემოთ არონა კოდეშთან ხათანკალა. ხათანი შემოვიდა ძმაო. აგერ ეგვეცა თავზე ხათანი. შედალოცვილო ამას გახარე ისრაელ კედოშიმე დადგინა გიმარა ისრაელი ყველა ხასია იცოდეთო თალმუდის სიტყვებია ხულილი მეშვიდე ბურთელი არიან გამჩენმა გული მიცად მაგრამ ჯიბი არ უწყობს ეხელსაო არიან ზოგიერთი ნააბაროდ გამჩენმა ჯიბე მისადა სურვილი ნაკლები მისაო ნეტარზე იმას ვისაც ჯიბეც მისა გამჩენმა სურვილიც არაკლია მაგრამ ელ ადამიანები ღმერთმა უნდა მიცეს ბლომა და ბლომაც ყველას მოგცეთ ღმერთმა ყველაფერს იგეთ ამაში არ ჯიბი ხარ ჩემი ჯამაათი ყველა სიდან მისწავლეთ ჩვენ მე სიდან მისწავლეთ თქვენთან მისწავლე იგივე ამ ხალხიდან ჯამაათიდან იგივე თქვენთან თქვენ თალმიდი ვარ თქვენ ხელში გაზრდილი ვარ თორემ მე შენაზე შემას არ მისწავლიდი ბავშვობაში ამათ ჩემიდან იგივე მისი ლარჯობა მისი გაცემა მისი ხელი შეიწყებს ანგარიშების ჩამოთვლას ხოლაზაბე ყასუილა მელახაბე ხოლმელეხე ტაკოდე დაიყო იგი ოქრომოტანილი დაიწყო შენ 29 ქიქარი 730 შეკელიო მიდა ზრეული მაშვიდელი წოვნა რაც იყო ვეხესე ფეკუდი აყედა და იგი ვერცხლი რაც უნდა ანგარიშა ჯამათმაო მე 10 ქიქარი 100 ქიქარი და 775 შეკელი მე შეკელაკოდეშ ხესეფი ვერცხლი ხლა გეტყვით რაშია ჩაყრილი იოქრო საწავიღეთ ჩვენეო ოქრო ვაიმე 10 ქიქარა ქესეპლაცეკეთედადნე აკოდეშ თუ 100 ქიქარი შემოვიდა და 1775-იო 100 ქიქარიო ეს არისო ბოძები სვეტების ბოძები რაზეც სვეტები მიშხარისი დგა მაგაში ჩავყარეთ 100 ქიქარიო ხლა რა დარჩა 1775 ვერცხლი რომელიც არის ანგარიში 100 ქიქარი და 1775 აქანა ეკითხებიან მოშეს 1775 საწაიღეთ პატივისცემულო და მოშე რაბინი დაიბნა აქანა და მოშეს გამორჩა ეს არ ვიციო საწაიღენ როგორც 100 ვიციო აქანა ჩაიყარა ოქროში აქანა წავიდა ესე აქანა ყველაფერი სპილენძი აქანა ესე აქანა ყველაფერი სულ ყველაფერი მაგრამ ეს საწაიღენ საწავიდა 1775 ვერცხლი მოშე რაბინს დაეკარგა მოშე რაბინს რამდენი მტერი ყავდა? რამდენი მტერი ყავდა მოშეს? მაიჩვენებ რა. თუმცა საერთოდ არ ანგარიშობენ, რო იცოდეთ. ნაკლებად, კარგი არის ადამიანმა, არის ზოგიერთ უყავს ყოველ წუთში ფულის დათვლა. მე ვამბობ, ხშირად ვიყო, ჯამათში მithქვია ჯამათში. არა, ყველა თეთრი ბატი მსუქანი არ არის. ასეთი ანდეზანა თქვენ ქართულად. რო ხედავთ ადამიანს ზოგჯერ მე დუქნეს, მაღაზიონერ, ჩამოვიდა მაღაზიასთან და ფულები უკვე და ითვლის ანგარიშობს. საჩი საქმე არ არის კარგად. მუშაობა როგორც ეკითხება მაშინ მუშაობა. შორა თუ არის შორის დროს, მაგის დრო იქნება მაგას ფულები დაანგარიშოს, რა შემოვიდა რა ჯიბეში და რა უდის გვერდზე და სეიფში რა უნდა შეიტანოს. აი! შენი დროს ხეცივით არის, გარბის, მორბის, აბა გაყიდო, შქარა, შემოიტანოს. ზანჩი თუ ხედავ რომ მაგი ანგარიშობს, ზანჩი საქმე სუსტად არის. ზე ყოველთვის რო ხედავ ე ბუხთა რო უკავია რაღაცა, ყოველთვის არ არის შენ რო ხონია საქმე. სულად. მაგრამ მაინც არ ითვლიან შენ, არ არის. მაგრამ დადგინა, ესე თაღამიში არის. როგორც უნდა იყოს. ენა მე ახა შორა, ენა მე და ვარ, ასამუიმინაღა, რაც რომ თვალიდან აშორებულია, იგარა მეტი კურთხებაა. რატომ არის თევზი გამრავლებული მსოფლიოში? რატო ყველაზე მეტად გამრავლებული ფრინველზე, ადამიანზე, ყველაფერზე, ყველა გაჩენილზე, რასაც რომ ხეთს იპირუტყვი, ყველაზე მეტი თევზი არის, რატო? რატო? თვალი არ ედება. წყალში არის. თვალი ადამიანის თვალი არ ედება. რასაც თვალი არ ედება, ყველაფერი გამარჯვებულია. ენა ბრახა შორა ენა ბედავარ ასამუი მინაყაი. ანერაყის მოგაშოროს გაჩენა. გაფირებთ, გავხიდეთ. ერთ სეკრეტი გეტყვით. თუ უკვე ლაპარაკობ, გეტყვით ერთ სეკრეტს. ეს დედებმა, ბებიებმა მოისმინეთ კარგად. ბავშვი მოიყვანეს შენთან, ხშირად თვალი ედება. შენ ლოცვას უკეთებ ერთხელ, თვალი არ აქვს. გავიდა ორი კვირა, კიდე ავატარი, კიდე თვალი აქვს. გავიდა კიდე ორი კვირა, კიდე თვალი არ აქვს. რა ამბავია, ბაღარას ამ გაკავსე ამ ნაირში თვალი რო ედებაზე. სიტყვაზე. ამ თვალის ამბავზე აგიხსნით, პროსტო რომ იცოდეთ რა არის. და დაიმასურეთ ეს, რასაც ხარ გასწავლით. მაგრამ დაიმასურეთ კარგად, კარგად. ზვარი სიტყვები ეს. ჩემი არ არის ზვარი სიტყვები იცოდეთ. ადამიანიო ზვარი სიტყვები, რომელიც დილით დგება და დილის ადგომის შემდეგ ხელი არ აქვს დაბანილი. ნეტილა ხო არის გასაკეთებელი, 7ჯერ ვაკეთებ ჩვენე. მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა, მარჯვენა. 7ჯერ, იმიტომ 7-ში კელიპოთების ჩამოხსნა რო კაბალით რო იცოდეთ. კაბალიდან ვლაპარაკობ. 7 არის ყველაზე მაგარი. რატო იყო მეცორაყი? 7ჯერ უკეთებდნენ ხიტუის. მე 7 დღეზე ტებილას. სულ ყველა 7 7 7 7. ფარადობას წავიგეთ ამ დაგე რამოდენიმე შაბათში. სულ ყველაფერი 7-ზე, ნომერი 7 ბრუნდება. რატო? დიდი სეკრეტია მაგაში, მოკლედ. ადამიანიო, დილით ამდგარე. ხელი არ აქვს დაბანილი. თვალ კიდევს. თვალ უღრე, ასე გარედან. ხელი არ აქვს დაბანილი და თვალ კიდევს ასე. ია დაიმტმეოთ უცინდური ხელებით. იმ დღეს თუ ვინმე შეხედა ადამიანს სხვანაირი თვალით, ყაინარაყიან თვალით, თაკილობით, ბეკინაა. ვაინა ლამაზი ბაღანა არის დებენაცლე. გავიგე. ა, საგვარისია ეს სიტყვა. რადგანაც ხელები აქვს იმ ბავშვს მოკიდებული თვალებზე, ედება იმ წუთშივე თვალი იმ კაცის. იმ ქალის. დაიმახსოვრეთ ეს. იმოჯახმოვნები. თქვენ გინდათ ბავშვი მორჩეს ერთხელ და სამუდამოდ. ჩემთან არ მოიყვანოთ ყოველ ორ კვირაში. არა მაქვს ამის ნერვები ხა. მე ყოველ ორ კვირაში შეხენას დავუწყო შელოცვები და მოსაყოლე არა მაქვს ამის. ნუ აკეთებ და ჩვენ ლაპი მაგას ნაცო. რას ყვებით? შირამაყალოთ ყვებით, იოშებესთან ყელი რომ კი ბატონო, ხოლო არა მაქვს ამდენი ნერვები, 1000 საქმე მაქვს. გასწავლეთ. დილით რო დგები ქალბატონო, ჯერ ხელი დაიბანე, შენ არ იბან ხელი. ვაჟა ბატონო, ხელი დაიბანე მამა. ბავშვსაც ხელი დააბაინეთ, პატარა ხო არის? დააბაინეთ ხელი. რამე პატარა თუ არის, უწმინდურობა არ ედება ხელზე, ვერ გავიგე. პატარა ბავშვმა რომ მოკიდოს ხელი გაზ, დანთებულ ცეცხლ, არ დაეწვება ხელი. თქვი, პატარა არის, რა მოხდა? პატარა კი არ არის, ცეცხლია ბოდიში. ეს თუ ადამიანს ზარალი მოაქვს, ხელის მოკიდებას და უწმინდურად ხდი შენ თვალები, შენ სხეულს, შენ ტანს, შენ თავს. ეს ფაქტია, გინდა თუ არ გინდა ცეცხლია. რატო მოკიდებენ ხელი? ამას თუ გაუთხრიდებით, ჩემთან აღარ მოხალთ. კარგად იქნება ბავშვი. და ვანახე ზღვარზე. არ მოგ მიშორებს რა, არა, ვანახე პირდაპირ. თქვენი ბრალია. თქვენი ბრალია, ძმაო. ხალხო რამდენადმე არ იცის. თვალი უბრალოდ გერედება ვიღაცას. წმინდა ადამიანები არ ედება თვალი. წმინდა ადამიანები არ ედება თვალი. რატო წერია ელეფეკუდე ამიშკა? ლამალო ველეფეკუდე. კანონით უნდა იყოს ვავით. და ეს არის ანგარიშება მიშკანის. და ეს არის ბრძანება მშენებლობის მიშკანის. იმიტომ ფარაშებთან დაკავშირებული ხომ მოდის ზედმოყოლილი თერუმათე ცავექით ისა ხო არის ერთმანეთზე აწყობილი ფარაშებ აიაკელი? ხო არის ინტეგრალური ნაწილი ფეკუდე გაგრძელება უნდა იყოს და ეს არის. არ არის და. წერია ელე. სადაც წერია ელე, ფოსელე დანიშონი. კითხულობს რაბები მაფოსელპო. მაფოსელპო. ქოლ მინიან შებამიკრა ბექოლ მაკომ ბებნე ადამ რასაც რომ დაანგარიშებენ. აკეთებენ ხეშბონოთებსაო, ყველაფერ თვალი ედებაო. მაგრამ აქანა თვალი არ ყოფილაო. სამშოხე. ლამა ჯერ ერთი რომ წმინდა ხალხი იყვნენ, მეორე რომ ქაშერი ხალხი იყვნენ. და აქანა კიდე სხვა სეკრეტია მაგარი. მაგარი სეკრეტია კიდე. არის გემარა შინ მსხე ბერახოტი 19 ფურცელი თუ მე-20 ფურცელი. რაბი იოხანანი ხშირადაო სადაც ტებილაზე მიდიოდინენო. მანდილოსნებიო ბოდიში ჩვეთ ჩემი დედები ხართ და ჩემი დები. ტებილაზე მიდიოდინენო მიკვეზეო გარეთ იყო დამჯარი მიკვესთანაო რაბი იოხანანი. შემხედონო, ლამაზი კაცი გზანდებოდა. შემხედონო ამათმა ჩემს სილამაზესაო და ეყოლოთო შვილები როგორც მე ვარ ლამაზი და როგორც მე ვარ თორიანიო. იმარას ახსენს. ეკითხებია რაბი იოხანან, ნუ თუ არ გეშინია თვალისაო. თვალის არ გეშინიაო. ამდენი გალი იყურებს. ყველამ ტებილაც ესერად გააკეთა. გამჩება იცი ტამი არის უწმიდური. მისაქმი მალე ხა. რამდენმა არის ესერად გააკეთა? ბოდიში. ხალო, თუ გაქვს ხაცისა. თუ რამე მაზები გაქვს წასული აქანა ლაკები ესენი. ხაცისა ქვია მას. მოიშორ ჩხილები უნდა მოიჭრა, სანამ მიდიხარ მიკვეთ არაზე. ხაფივა უნდა გაუკეთო თმებს, არ უნდა იყოს თმები ერთმანეთს შებორკილი, უნდა იყოს გაშლილი. ბევრი ანახოდებია. თუ არ კეთება წესიერად, ტამე არის. თუ დილა სამდგარი ადამიანი. ვიღაცა უწმიდურია და შემოგხედა ვიღაცამ და დაზარალდი. ახანა თუ წესიერად არ გააკეთა ტარა და ნიდა არის და უწმიდურია კაგი და შემოგხედა, არ დაზარალდები? მიკითხებიან რაბი იოხანან, ზოგადად რა ფილუშვაზე მოგებას. შენე არ გეშინიაო, შენეო. ამდენ თვალები დანაო რო არ დაზარალდეო. რა პასუხაზებს რაბი იოხანანი? ანა მიზარყადე იოსეფ კათინა დელა შალტა ბეყენა ბიშა მე ვეკუთვნი იოსევი შამამალობასაო რომელიც რომ დალოცა იაყაგო მამამა ჩვენმაო შვილო იოსეფ ბენ ფორატ იოსეფ ბენ ფორატ ყალეყაინ შვილო არის სუნდრო შენზე ავმა თვალმა არასოდესაო ვინც არ უნდა შემოხედოს ავი თვალით ვერავის თვალი ვერ გაჭრისო შენ არ იყავი შვილო როცა ყესამი მოდი ჩვენს სანახავად გამოქცეული ვარ გზაზე მოვდივარ ამხელა წიწილ ბუდით ჩემ შვილმამავლით და დედა შენი დადგა დავაყენე ჩემი შვილმამავალი ყესამი ჩემი ძმა უნახავი ამდენი ხნის ჩამოვიდა ჩემს სანახავად გზაზე და შენ დედა შენ წამოუხვდი წინ და დაუდექი რომ დედა ჩემი სილამაზეს არ შეხედოს ამ უბედურის თვალმაო შენ ხო დედა შენი დაფარე დეგეფარება შენ მაზალი ისეთი გედეგებება არასოდეს თვალი შენზე ვერ გაჭრის ესე გემარა მერახოჩი რომ შეგეკითხები შენ გამოგიჩენ გემარაში პირდაპირ ბაბამის ციხაში ჩანს პირდაპირ რაბი იოხანანი ქოენი გზანდებოდა რაფერ ამბობს მე ვარ იოსების შამამლობაო რაფერ არის იოსების შამამლობა ქოენი ამბობს გემარა წერა პირდაპირ ასე ხულნიშიც არის ორ ადგილზეც არ ადგილს ამოჩი რაბი იოხანანი ამბობს მე ქოენი ვარო ქოენი თუ არის რაფერ ამბობს მე ვარო იოსების შამამლობიდან რაფერ არის იოსების შამამლობა შენ ქოენები ეკუთვნი ისინი კარგად იაყაკომა როცა დალოცა შვილები თვითონ შებედიცა დავის კურთხება რეუბენ ბეხორიათა შიმყონი მერე შიმყონები ძმები კიდე ხალხს მეხეროტებ იეუდა თაიოდუ ხახეხა შენ იეუდა მინდა რომ შენმა ძმებმა გაქოს გადიდოს და მეფე შენ იქნები ძმებში ნაფთალი აი არა შერუხა და ყველას მისცა თავის კურთხება. მერე ბოლოში რა წერია იქანა? იშ აშერ ქებირხათო ბერახოთან. ყველას თავის საკუთარი კერძო ურთხება მისა შებეტებს. ეზოთ აშერ დიბერა ემავიემ. და ეს იყო ბოლოშიო, რაც ელაპარაკა საჯაროდ, საერთოდ, სულ ყველას მიმართაო. ვაიბარეხოთა. კიდე რა დალოცა? მეო კერძო ყველა დაგლოცეთო, მაგრამ ამ ყველა კურთხებებით რაც დავლოცე რეუბენი, შიმყონი, ლევი, იეუდა ყველა დაუყენოს გამჩენმაო, ვინც იქნება ცადიკიო. ესე იგი ცადიკ ადამიან, ღირსეულ ადამიანს მამა იააკოვის ყველა კურთხება უდგება. რა ამბობს რაბი იოხანან, მე ვარო იოსების შთამომავალიო. იმ გაგებით კი არა იოსებიდან დავიბადეო. არა, მე იმ კურთხებას მეკუთვნი, რომელიც მამა იააკობა იოსებს მისცა და ბოლოში ყველა ცადიკ ადამიანიცა. ყველა დაილოცებით ამ კურთხებით, ვინც იქნებით ცადიკში, მე ცადიკი ვარო. გაიგე? ხლა, აქედან გავაპირუში, აქან ორი პირუში მოგეც, ორი. აი რა პირუში ორი. ლამა კატუელე ფეკუდე ამიშკა, რატო არ წერია ველე ფეკუდე ამიშკან? ველე მოსიფალა რიშონოთ, ელე მევატელე და რიშონოთ. რა გაუქმა აქანაც ძველები ამ ელე ფეკუდე ამიშკანმა. ყველა დაანგარიშებული მსოფლიოში ფული დათვლილი, თვალგადავლებული, ვიღაცას ნახული, ყველას ედება თვალი ავი. აქანა არა. რატო? ყველა იყვნენ ცადიკები. მოშე ცადიკი, ითამარი ბედნიერი, გამოკეთებლები უმაღლესი, ისრაელის შვიდი მამტარი ყველა ჭიშმარიტი, ყველა ცადიკი. მეორე, ჯერ იმიტომ რომ თვითონ იყვნენ ღირსეულები ყველა ხელდაბანილი, ცადიკი, ჭიშმარიტი და მეორე, იმ ხერა ცადიკიმები იყვნენ, ყველა კურთხებები დაუდგა, ყველა შებეტების ამათ, როგორც იაკობმა დალოცა და შედის ამაში ბებორად იოსებ, ბებორად ყარიყაი, ორ მაგათ. ერთი კერძოთი მოქმედებით და მეორე საერთო საჯაროთი კიდე გაითქვიფენ მეორე კურთხებით. ზე ადორაზე. ათაობა იყო კი. იმიტომ აქ ხშირად არ თქვა მე. ნუ იტყვით, დორა მიდბარი ვერ დამადრიან და ყოლა მაბას. თქვით სხვანაირად. ყოლა, ესე იგი, დორა მიდბარის ხალხ არ ჭირდებოდა ყოლა მაბა. სხვა დარგაზე იყვნენ. ნუ იტყვით დორა მიდბარი ვერ დამადნიან და ერეცი არ იყო ღირსი დორა მიდბარის. მოზარდება მაშიახი და ყოლა მაბა მოვა, ნახავთ ყველას იქანა. ყველა იქნება იქანა. შერაბენო ამდენი ანგარიშები ყველაფრით, რომ ჩაიჭრა. დაიწყო მოშემ ტირირინ წუთში. რიბონო შეყოლა, რამდენი მტერი მყოლია. ხედავს მოშემ დამდგარი არის ლეცანი ადორები და ერთმანეთს დათვრები უგავიათ ანგარიშები და ე ბიჭო 1770 დავიჭირეთ აი დავიჭირე ამოს მოშერიბონო შერყოლა ალაიკატუ ბეხოლბეთი ნემანუ ჭიშმარიტი ვარ შერხო მაინც იციო ხლა ეს რო დემე მართა რას ივიგრევს ხალხიო აგერ უკვე მომართულია ზოგიერთი საათი ვითაო გამზადებული არის რომ მამარტყას და მამაც ხოს ჩირკი მას იტყვიან მოშე განაბი არისო რა ვერ მიგრობენ ჩემზე ამნაირ რაღაცასო იმავე წუთში ჩამოვიდა ჩიტი და აჯდა სვეტებს ვავე აღამუდინ სვეტებზე ზემოთ ხო იყო ვავები გაკეთებული ჩამოსაკიდებელი ვავები და აჯდა დაიძახა მოშე ვეტაელებ შევაღმეოთ ხამიშავე შივყინ ასავა ვიმლაღამუდინ აი აქანა ჩაყრილიო ძალებენ კაბალისტები ჩიტი რო ჩამოვიდა ვინ იყო ამ ჩიტში მაგრამ ბრძანდებოდა რაბი ყაგიბას ნეშამა რიბი ყაგიბა ბენ იოსეფი რომელიც რომ მოშემ თორი ჩამო სატანა დრო ავიდა მაღლა გამჩინთანაო გამოაცხადა გამჩენმა მაღლაურებში ეუნება ქარზიელ ამალას გამოაცხადე დალალი გამოვიდესო ვინც რომ შეხვდება ცადიკის ნეშამა მოშეს ყველამ საჩუქრები დაასაჩუქრეთო თქვენმა ნეშამოთებმა მამავალმა თაობებმა საჩუქერი მიეცით მოშესაო შემოხდა მოშე რაბენუს რიბი ხანინა ბენდოსა. ჩამოიარამო შენ ცადიკიმების მადორებს შირიმი ხანირამენდოსა შეაიადაილო ბეკამხარუბი მეღერებ შაბათ ყატყერებ შაბათ და ადგინა კი ვარა 57 ბორძელზე პარასკევიდან პარასკევამდე კაფხარუბი რაღაცა ზომა იყოს და ოყა პატარა კაფ პატარა რაღაცა ზომა იყო რომელიც ამას ჭამდა ხარუბიმის ხეს ჭამდა პარასკევიდან პარასკევამდე მის ოჯახს საჭმელი არ კეთდებოდა რომ ალე ხე წყალი და ხარუბი ჭამა მტერმა მარტო გამოდიოდა დალალობდა ბათქონია ცხადებდა მაღლიდან ქოლა ოლამ ქულონიზონ ბიშვირ ხანინაბენი ხანინაბენი დაილობეკა ხარუბი მერე შაბათ ადერებ შაბათ ელი ყოლამიო გამზღარია ხანინაზე ხუთი და მისი ტრუბით ტრუბა მე რომ მაგალითად წრები რაც გვაქვს სახლებში ყველა მოდის ამოვიდა არცი ხო არის დიდი ტრუბა გაკეთებული რომელიც წრები შემოდის იორდენის წრები ან ჭების წრები ან თუ არის მეათფალა ნუ ეს წრები მოდის და ყველა ოჯახებში მრიდება თურმე რაბი ხანინა ბენდოსას მადლით ზღება მთელი თაობა იმხელა მადლიერი კაცი მზადდებოდა ისეთი მლოცველი იყო გამჩედან ყველაზე მთელი თაობა გამზღარიყო სიმდიდრით და მაინდამაინც თვითონ რაბი ხანინა ბენდოსას საჭმელი არ ქონდა სახლში მოალე ხა პარასკევობით ასაკეთებდა მისწორ ხალხმა არ იფიქროსო რა მისაყი არ იკეთებაო და ჩართებდა შეშევ ჩაყრიდა შეშევ და გავიდოდა ბუხარიდან კვამლი გადიოდა ვითამ მეთამ მარტო შეშა და წყალი ადუღებდა წყალი და ხალხმა იფიქროსო ვიდა რა მისახში რაღაცა კეთდებაო მეზობელი ყავდა უბედური ერთი კალი გემონამ დაადგინა ისინი მისატყუირებენ რომ დათიმებიო ხასდიმებიო მე არ ვიცი რა აქვს სახლშიო მთელი კვირა ბაზრიდან მოდია რაღაციდანო არაფერი არ აქვს ხარზინგებით სანიერი აქვიო და როცა კვამლი გამოდის თვითონ დიდი ამბავი დაურაკუნა კარებზე და შეაღო კარები შეაღო მეზობელმა შეაღო და შემოვიდა გამჩენმა რა გააკეთა იკურთხოს გამჩენო შენი სახელი ამის სახლიდან გამოსვლა სანამ ამან ჭიშკრები შეაღო და შემოვიდა მის სახლში დაარაკუნა და შემოაღო კარები ვაი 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 როგორ არის აკრძალული არ ახლა შხვის შემოაღო დავიანი დერო შეო ჩაცმული არ არის და ყურუ რაღაცას ისმენი ოჯახი გამოდერეღერეცი რა შეაღე იგარე შედიხარ რაღაცა შეაჭერე ადამიანს ცხოვრებაში შემოვიდა მაგრამ გამჩენა სასწაული სანამ ეს მოვიდა შემოაღო იკარები ანგელოზები გამოუშვა გამჩენა და მოჭედა თელი თორნე საჭმელები შიგნით ყურებით ყველაფერი და შევიდა შიგნით და დაინახა მართლა საჭმელი მქონია მაცაო შეაღო დაინახა ბუხარში ყურები ქალო ყურები იწება ყურებიო მახთა მოიტანე ჩქარაო რაღაცა ჩქიფი მოიტანეო გამოვიდო ყურებიო და მაგისთვის შევედი ზუსტად ოთახში სინამდვილეში შესულიყო სირცხვილით არ გამამიჭირო რომ არაფერი მააქვს საწყარი ტირო და მე ქმარეუნება რამდენიმე სიდა გაიკეთოს გამჩენო ასე ცხოვრება რა შეგინდა ჩვენ ერაბი ხანდა ბენდოსას ნეშამა ხვდება რა ვიყეგ იმას მოშეს ხო და ეუნება მოშე რაბენუს მე იცი ვინ ვარო ხანინა ბენდოსა ვარო ჩემი სეკრეტი არისო კაბ ხარუბინ კაბალაში სეკრეტია დიდი კაბალაში ჭერია წერია გემარაში დაილობ ხარუბი ენაზე სხვა რაღაცებზე ლაპარაკი და ჩემი სეკრეტია კაბ ხარუბი როცა გაგიჭირდება ისოდეო თქვიო რიბი ხანა ბენდოსას ნეშამა დამიდგესო კაბ ხარუბინიო და კაბ ამას რო იტყვიო მე შენთან ვიქნები იმისო მოხედავ ისოდეო კაბ ხარუბინ მოშეს უძლიერდებოდა ამის გამოთქმა კაბ იმიტომ მოშე ენა მოჩლექილი ბრძანდებოდა ვერ ვიტყვი არ გამამდისო კაბი კუფით არ გამამდისო გამოდის ქ და არ არის კუ სხვა არის და ქ სხვა არის მოკლედ აბა რა გავაკეთოთო და ეუბნება რა ხანა ბენდოსა ორჯერ განახევრეო კაბ გემატრიაში გამოდის 102 102 რომ განახევრო ორზე რამდენი გამოდის 51 ნა ნუნ ალეფ ნუნ ალეფ რადექიო და თქვი ორჯერაო ნა ძალიან ხო ნუ გემოდიშები და გემოდიშები უფალო და მე ვეხმარე ამ სახელის კაბანი რიბი ხანა ბენდოსათიო და მე შენ მეგეხმარებიო სასწავლო მე ხანა ბენდოსა როდის მოიხმარა მოშენაბენო ესე მისი და მირიამ როცა გახდა ავად რადგან მოშენ დაიძახა ელონა რეფანალამ მოვიდეს ისე შამარი ბიხანინა ბენდოსას მე მეხმაროსო ჩამოვიდა მეეხმარა და მორჩა მისი და განკმული ერთი რა ვიყაგივა შეხვდა ვიყაგივა ეუბნება რო დადგება გაგიჭირდებაო და როცა გაგიჭირდებაო თქვიო რიბი ყაგიბას ნეშამა მოვიდეს მე მეხმაროსო და იმ წუთში გავშტირი იქანაო დადგა მოშერაბენუ და დაიძახა როცა მიშკანზე თხოვილობენ ანგარიში მოგვეციო საწავი და ფულებიო 1774 სად გაქრაო ა? ჩაძეხიო? ესე იგი დღემდე თავაში არ ყოფილა და ძველ თავაში მარტო ხალხმა უკადრენ თებიდან ჩამომზენები გავიგე მოვიდა ამ ბევრი რაღაცები არ აქვს მნიშვნელობა ესე ყველა უბრალოდ ყორახ რომ ეთუ ყორახიშვილი არ მოვიდა ყველა თაობაში არის რამოდენი ცოტა რა ეს რომ მოისმინა გამწარებულმა და იძახა რიბიყაგიბას შემოსწოლა ზე რაბიყაგიბა იაგიდოთო მე შამამ რიბიყაგიბას მოვიდეს და გამიცხადოს ეს სეკრეტი მეო ამიტომ არის ზეყირა ალებ ზეყირა ვაიკრაში რა არის ზეყირა რა შეთემოთია ზე რაბიყაგიბა იაგიდოთო ესე რაბიყაგიბა მასწავლოს მეო და რა ალებ ზეყირა ასე ლოკატო ალებ კატან კატო ზეყირა იგანა ილოცა ეს ლოცა იყო მოშესი გამჩენთან რომ მე მეხმაროს რიბიყაგიბას ეშამა ჩამოვიდა რიბიყაგიბას ეშამა და დაუდგა რიბიყაგიბას ეშამა სვეტებზე და დაიწყო ჭყიპინი რომ დაინახა მოშე ვავე აღა მოდი აი აქ არის ჩაკრილი ეს არის ჩაკრილიო კიდე წარმოვიდგინოთ ყველა ბევრი ვისწავლეთ ბევრი რაღაცა მოვისმინეთ მაგრამ ხაჟდუვე მოშე რაბენუზე ამ ხელ ადამიანზე რომ ადამიანი ეჭვი გეპარება და შენ ამაზე ფიქრობ რომ აი ეს კაცი ეს როგორ შეიძლება როგორ ხო ხედავთ რო ისტორია დღეს კი მოშე სეფეთორა გამოგზანდება ბეზოთათორა შესამოშე მოშე მაგრამ მაშინდელ თაობაში ყოფილა ხალხი რომლებიც ჩვენ მოშეს ამდენ იესური ვაღებდნენ კლავდნენ შაშხავდნენ თავიანთ ბინძურ სიტყვებით თავიანთ მოქმედებით არ აძლევდნენ პრივილეგიას მაგრამ მოშე მაინც მოშე დარჩა ისტორია მაინც ისტორია დარჩა ის ხალხი სად არიან ხსენებაშიც აღარ არიან ესე კეთილი და ბედნიერი სულ გამარჯვებული დარჩება ცოტა გამიგრძელდა არ ვიცი მაგრამ ამით მაინც დავამთავრებ ხო გვაქვს ცოტა დრო გვაქვს კიდე შოთს ძმან მაინც ამით დავამთავრებდი წაღანა ვახსენე როჩილდი და როჩილდის გამდიდრებაც როგორ მოხდა საინტერესოა მე ვთქვი მისი ბიჭი როგორ გამდიდრდა მოგიყევით ნუ ოდელოს ომი თუ ისტორიული ამბავი ხოლო თვითონ მამა როჩილდი რაფერ გამდიდრდა მაგ იყო მოსამსახურეთ הגאון הגדול בעל הפלאה הרב פנחס הלוי אישורוביץ חיבר ספר על מסכת כתובות הפלאה מסכת קידושין זה הקדמה לספר המקנה יש לו גם שאלות ותשובות დიდი რაბი გზანდა ხატამ სოფელის რაბი გზანდებოდა ხატამ სოფელის დიდი გაონეზე რა გზანდება რაბი ყაკიბა იგერის დროში და რაბი ცვი ირშ რომელიც იყო შვილი ეს ერთი ვერსია იმიტომ კიდევ ამბობ ამ ოჯახზე იმდენი ლეგენდები არის იმდენი მოყოლილებია მე არ ვიცი რა ზუსტად ერთხელ მაქვს სხვა ვერსია რომ მოყოლილი ალბათ ხოლო არის ერთი ვერსია ასეთი რომ ასე მოხდა და რა მოხდა ისტორიული ამბავია მაგარი ამბავია ძალიან ძლიერი ამბავია რაბის ემსახურებოდა ეს მოსამსახურე იეშიბაში სწავლობდა რაბისთან და ემსახურებოდა და ასე მშვენიერ დროს ესე 18 წლის ასაკში 17 წლის ასაკში 18 წლის ასაკში ეს ბიჭი დაქორწინდა როჩილდი ხო და წავიდა და გახსნა მაღაზია ნუ მინიმარკეტი მაგარი გამარჯვებული და სახელი გავარდა როგორც გამდიდრებული კაცი. ფულიანი კაცი, გამდიდრებული კაცი. გავარდა სახელი. არ შევეშვათ. რაბისთან ხომ მოსამსახურეთ იყო. რაბის ყავდა ქალიშვილი, დასასახლებელი და ამ ქალიშვილისთვის მქონდა შენახული რაბის 500 წითელი ოქრო. ძველებური. ამას ქვია მონეტები. მაშინდელი მონეტები 500 წადუმი მადუმი წითელი ოქრო, წითელი ნამდვილი ოქრო. დიდები იყო ყრებერთელები. ერთი ამნაირი ოქრო 2-3 თვის ჯამაგირი იყო დაახლოებით მაშინ დროში. დიდი ფული. 500 500 ის 1500 ჯამაგირი, რამდენი გამოდის 1500 ჯამაგირი, გაგიკეთე. დიდი ფული, ძალიან დიდი ფული. თან შემონახული ქონდა რაბის ეს მშობლებიდან ქონდა მიღებული, მამა ყავდა დიდი მდიდარე. ბაალ აფლა ფრანკფურტის დიდი რაბი და ფრანკფურტში ყველა ძლიერები და მილიონები ცხოვრობდნენ და რაბის წინააღმდეგი კაი ცხოვრებით ბედნიერად ხავდათ რაბიც. ჯამათი როცა მომაღლებული არის, რაბიც უნდა იყოს მომაღლებული. არ არსებობს, ეს არის წესიერი ჯამათი, წესიერი ხალხი. ღირსეულად ხარ, რაბიც რატო უნდა გქონდეს წესიერად ყველაფერი, ნორმალურად. ასე რომ რაბიც ძალიან დიდრულად ცხოვრობდა მამა. მამამ დაუტევა შვილს. ამ შვილსაც ჰქონდა შენახული ეს 500 წითელი ოქრო, ძველებური 500 ადუმები, ასე რომ სახელად. ხო და ერთ შვენიერ დღეს როცა ეს გოგო თავის ქალიშვილი უნდა დაქორწინდეს, რაბი მიადგა ახლა, ნუ დაიწყო მოვიდნენ ხალხი, დაიწყე ლაპარაკები, ალბათ ნაიმივე რას აძლევ შვილი, რას ღებულობ, რას ვაძლევ, ჩემზე სახლი, შენზე კარი, საქმე, ხო იცი ახლა რაღაცა რაფერაც არ მიღებული, ნუ აშკენაზები შვილი და თენა იწერა მე, თენა, საქართველოში იყო რო იცოდე. მაგ მიაგე დოკუმენტი სახლში, ქახალდი, ცხინვალში დაწერილი თენაიმი. მაგ წერია ორი შკაფი და რაშის სიმით წერია სიტყვებით, ასოებით, რაშის ბუკვებით. შტაინ ორი ციფრი, შკაფი, ორი კრაოტი. წერია პირდაპირ. გამოსასვლელი ორი პიჯაკი, დასაცმელი. ყველაფერი, რამაზე ხავარ არაზმან. გამბეგრუსი აი ეს დაწერია ზედან თენაიმ. წერია თენაიმ. და დედაჩემი ხშირად ხმარობდა ცხონება მისის გამჩემა. თენაიმი გააკეთეს, თენაიმიო. მამაჩემს დღეს რო ლაპარაკობს, ხომ თენაიმი. ესე იყო ეს ჩვენ ხალხში მიღებული. აშკენაზური სტილი თუ არ გაზილებით ბევრი. საქართველოში ნუ ეს იყო ჩვენ ერაბები იყვნენ ჩვენთან. მიდიოდით, მოდიოდით, მათთან სწავლობდით, მაგენ ჩვენ არ ასწავლიდნენ. ზოგიერთი საქმობდა იქით, ამდენი ქართველი ებრაელი მიდიოდა, ბიზნესს აკეთებდა ლეიფციგში და ძველ დროში რაც იყო დიდი მისვლა მოსვლა. ვარშოვის რაბინი, ადმორ მიგურ, თალმიდები ყავდა ქართველები. ბრესლევის ადმორ ყავდა ქართველები თალმიდები. რო იცოდეთ ეს ისტორიულად. ბევრმა არ იცის. სერვილია. ხო? ეს დამწერია ჩემ ნაწერებში რამდენ ადგილებს, იმიტომ მე მაყასების წიგნები არ უშვებ. არ არის საჩემო. მაგრამ ჩემ ნაწერებში შიგნით იმდენი ინფორმაციები მაქვს ჩადებული და მაყასები და ნაკნარი ჩვენდაბების ნამოქმედარი, ვინც ამას ამოხიკავს, დიდი რაღაცები, აბა, ეს ახლა ისტორიული ხო არა ვარ, ზო, ვიღაცას ღაპრების დამწერი ხო არა ვარ. თუ დიბერტორასთან მოდის აგერ როგორც ეხლა და სიტყვა მოიტანა და დარაშმა, რომ მინდა რაღაცაზე, ნუ ვიტყვი რაღაცას, დამაგვარი, მინდა რომ გასწავლოთ ეხლა, რამხელა დიდი ცოდვარი კაცს რო დააბრალებენ, დაისწმიდა ადამიანია. არე, მაგარი იცოდეთ. ნუ დადგინა გემარა, ასე ჩაბაჩია 19 ბურსელზე. ამარაბიოსი, ლეოლამ იეხელკი, მექნესო მუდმივ წილიო იმ ადამიანებთანაო, რომლებსაც რაღაცას აბრალიან და ისინი ქაშერები არიანო. დაუგირდი რა სიტყვებია. მაგათთან მექნესო წილიო. ან ელავინ ვენამ ყოლვინ, შომიმ ხერფათან ვენამაშივინ. ხელა ზარა გააჩნია ხალხს. და ეს ხალხი არის მიაღწევს ცხოვრებაში ყველაფერს. რატომ? მათი ნეშამა მოსული ამ ქვეყნად. ეს უნდა მოისმინოს მისმა ყურმა, გადაყლაპოს და გააქცევოს. თიკუნის წინ რაღაცა თიკუნის წინ. ძალიან კარგია. დაქორწინდა მეირელშენი, სახელი გავარდა მდიდარეა, რაბი ქალიშვილი დანიშნა, თენაიმი წერამენ, შევიდა სეიფში ფული გამოიტანოს და ენქესებ. 500 ადომი წითელი ოქროები ამხელა ევერტელები, მონოტები, არ არის ძმაო შენი მონატები. და წავიდა ამბავი რაცო. ხო რაბის ცოტა ოჯახი ყავდა სხვანაირი, ამ რაბის. ცოლი ყავდა სხვანაირი პრინცი ქალი და ქალიშვილიც იყო ცოტა სხვანაირი და ხელათ იმ წუთშივე ვინ იცოდა შენ სეკრეტიო? შენთან მეც გემსახურებოდა მარტო მეირენშელიო, ოჩიდიო. მაგარი იცოდა შენ სეკრეტიო ყველაფერიო. მაგის აღებული არის რა, ნახე არაფერი გამდიდრდო. დაგოზინა თუ არა მაღაზია გასვლა, უნივერმარკეტი გასვლა და აგერ ახლა საქმე გაკეთებსო და თელი ფრანკფურტი ჩაიდო ხელშიო. სიდანაო თუ ღარიბი შვილი არის. სიდანიშონა ხელაფულიო და ვანახე. ამათ მანო ოჯახი. რაბიურება შეეშვით, გინახიათ, და რა ითემ, მოკლედ გადაწყვიტე ნეუნებიან ამას რაბის, სუსტი რაბი მზანდებოდა. ნუ ფიზიკურად სუსტი იყო და რა უდგია კაცო ერთ სიტყვის ლაპარაკსაო წადიო შენ თალმიდია ბოლო-ბოლოსაო და ლაპარაკში გაიგებო შენ ხარ მართალი თუ მაგარი მართალიო. მოიპარა თუ არაო? გაიგებ ადამიანის მუსაებშიო და წავიდა. შემოვიდა თალმიდთან ორივე მარკეტში. რაბი მოგზანდით, რას მივიწვევთ, რას დალებთ, გამოდით, ყველაფერი მიიღო და შვილო საქმეზე ვარ მოსული შენთანო. ფული მქონდა შენახული სახლში. ძალიან დიდო ხო? ფული გაკრავ. და ხო არის ის შემთხვევითაო. ვინმე სხვა თუ აქ წაღებულიო, თურმე დაასო თვალიო და ამ ბიჭმა უკვე როჩილმა თვითონ მიაგნო. იგებს უკვე ზღვარი დებილი ხო არ არის. რომ თვალი მაგისკენ იყო და ეჭვი ეპარებოდათ მაგაზე და რაბიო რამდენი იყო თუ გასულს და ასე გასინდებით გაყურები და 500 მანათი იყო. რაბი მე მაქვს აღებულიო. ეს ვერ მაქულიო და აპატიოსო რაბიმაო მართალი არისო შენი ცოლი შენი შვილიო მე მაქვს აღებულიო. ხოლო ეხლაო 200 და რაღაცას მოგცემ 250-საო და დანარჩენი მერე გავასტურებო, ნელა გაგისტურებო, იმიტომ რომ დაღარჯული მაქვს. შევიდა სეიფში, გამოიტანა 250 მანათი. წითელი მანათები როგორც ხონდა ამას სახლში ნერევი და დაუდო 250 დაითვალე რაბიო და მერე დანარჩენ 250 კიდე გაგისტურებო. წელიწადში მეგონიო დავფარამო მაგ ამბავსა და ეს ნუ ჩათვალე რომ ვითამ ვისისხე შენდანაო და მომიხტავ შენს თუმაო და მაპატიო რაბიო და ნუ უხერხული სიტუაცია ძალიან. რაბი ძალიან უხერხულში ჩავარდა. რა ხნას? აგერ ერთხელ კაცი ამბობს კი მოვიპარეო, ქურდი არის. მეორე მხრივ მაპატიე რაბი, რაბი ვერ გაპატიო ქურდობა კაცო. როგორ შეიძლება ასეთი რაღაცა შენი პირით მოვიპარე. მოკლედ. ნუ რაბი ბოდიში მოხადა, მაინც შვილო, ნუ არ დაგეკეთებინა ასეთი რაღაცაო, გეთქვა ჩემთვინაო, მე შეიძლება მოგცემდიო რაღაცა, მაგრამ არ მოხდა. ნუ ჯანდაბას მოხდა რაც მოხდაო და მე ნახევრად ბროჩქარა და დააბრო ბავშვიღაც დასასახლებელიო. კი ბატონო რაბიო, არა პრობლემაო და წავიდა რაბი. გადის სამი თვე. სამი თვე გადის. მაშინ ერთი უმოთაყოლამი იყო ერთი, უმოთაყოლამი ივანე ერქვა სახელად. და ივანე ეს უბრალო გლეხი კაცი. გლეხი. ეს გლეხი რა არის? უბრალო მისას რო თოხნის და რაღაცას რო დარგავს კიტრი პამიდორი და ამაზე შრომობდა და მუშაობდა და საღამოს მაგენი ეს ხალხი ნუ ნამუშევარზე ყველაფრის შემდეგ უყარდა თურმე დაჯდომა რაღაცა და დალევა იაის არ უძახდნენ ამას ვოდკა, ღვინო, ასე და გაცხელებული ღვინო, იაის არა. გაცხელებული ღვინო, ნუ კაი აპეტიტი გონია. ასე უყარდათ იქ იმ არემარეში. ხო და მანაც ერთ საღამოს მოიტანა ერთი წითელი ამხელა მებერდელა ოქრო და ეუბნება მებრაელი ბალაბაით ვინც არის ბალაბაით იგანა მე ხო დიდი თანხა მაქვს მოტანილიო ძალიანო ამასაო შენეო დამიხურდებო ხო და არ დღესო აქ არა ვინც არიან 30 40 კაცი ყველას მივპატიჟობო შენ ხარ ანგარიშზეო დარჯი ვარ დღესეო თანო რაც მორჩებაო მომიტანე მერე ხალი გამისტორეო და ძალიან დიდი ფულია რაღაცო გითხარი წავანა თითო ერთი რამოდენიმე მასკორელი ორი მასკორელი სამი მასკორელი მაგარი ფულია ბიჭო და კი ბატონო და გავიდნენ ანგარიში რამდენი იქნება მთელი დალევა ამან პივა დალი ამან ოტკა დაარტყა ამან ღვინო რაღაცა გააკეთე მთელი ანგარიში ყველაფერი და გამოვიდა რაც გამოვიდა ხო დაუშვათ დღევანდელი 1000 შეკელი რა და დანარჩენ რამდენი ეკუნის რაბალაგია განა დიდ და დაგიხურდებო ხვალეო და კი ბატონო დაგიდებო ვერძო და ასეც იყო გადის კიდე 2-3 კვირე კიდე მოდის ივანი კიდე ერთი მანათი აქ მოტანილი ოქროსი. აბაო კიდე დამიხურდავე ჩემი ზიაიო. სისინა მოიტანეო ჯო, პირველად მოიტანეო. პირველად ვიპოვნეო, მიწაზე იყო რაღაცა დავარდნიო და ვიღეო და ესეც იქიდან მააკო 3-4 ვიპოვნე სულო და მეორეც დაუხურდავა. აქაც კიდე ლარჯულად ყველას დაპატიჟება. თქვენ ოჯახობისთვისო საჩუქარი მინდა სპეციალური ამან, ჩემთან ესეო თქვენთვის პირადად ესო კერძოტაო და არიგებს და არიგებს დეგენაცლე. აი გადის კიდე 2-3 კვირე, კიდე ერთი ოქრო მოაქვს. კიდე ერთ და იგივე ამბავი, ამას უკვე ამებრაელი. ბალაბაით ეჭვი შეეპარა. სიდან მოაქვს ამას ხელად ამხევით, ნო კაცი რომელიც უბრალო გაჭირებული, ამას არაფერი შემოსავალი არ აქვს. ყველა მისის კიდრი და პამიდორის შრომელია მეტი არაფერი და პურის ხიტა, პური გაგრის დამთესველი და ვიღაცასთან მუშაობს რაღაცა და რა. წავიდა მან და პოლიცია შევიდა და მააკო რაღაცა ცოტა საეჭვო რაღაცა მააკო და მინდა რომ გაშიგროთო. ოქროები მოაქვს ამნაირი ასე და ასე და მოყვა ყველაფერი ამებრაელა და მე ჭუმბარებაო რომ მოპარული ხო არ არისო ესო და მე შინია ვარ გავითქვიფო დღეს უხვალო რაღაცა შეიძლება დამიჯერო და მე გვაცადებო იცოდით რომ თქვენთან მოდისო ეს თანხებიო მე ამას ვახურდებო მაგრამ ჩემი არ არისო სხვისი არის გასაკეთებდა ეს ამას ხმარობდა და ეხურდებინა ეს ფული რომ მისამართი თუ ვინმე მოვიდოდა ამასთან მოვიდოდა და ეს გადარჩებოდა ასეთი აქ 500 სულ მოპარულია მოკლედ რაბის სახლიდან ამას ქონია მოპარული. დაუგვირდებით. ამის სწორი მოსალსახური იყო რაბისთან. დაუგვირდა ამ ქალმა ვინც იყო, რაბი ყოველთვის ფესახის შემოძანებისას ყველა კუთხეს ასრულებდა და ამ ადგილ იმინა ხედებოდა მარუჟ არავინ იყურებოდა და ერთხელ დაუგვირდა, დაინახა რა ფერ აღებდა, დაინახა კიდე სადედო და გააღო და წაიღო. აა ეს მოხდა აქანა. პოლიციის უმროსმა მეო მაგასაო დავიწყებო შემოსვლას თქვენთანაო. თაბი თუ რაღაცა ქვია მაგას სახელად ბედმარზე ახი და როცა მაგამბე მოხდება პრაქტიკულად რომ მოხდებაო მე მინდა რომ ეს ჩემი თვალით ვნახო და ასე მოხდა მართლა. შემოდის ივანი, მოიტანა წითელი, აბა დღეს ყველა ჩემ ხარჯზე ხართ. აბა გენაცვალეთ. და ოფიცერ, პოლიცია, შენეც, შენი გენაცვალეთ. მოვიდა პოლიციონერმა და დაადო ახელი და მობრძანდებინო. გაიყვანეს გვერდზე. სიდან მოდისო ეს ფულები ერთი საინტერესო არისო რა თანხები რა სიდან რამდენი გახამნაირიო და მოკლედ ცოტა პატარათი აქეთ-იქით უბწკინეს კარგად ცოტათი მიაწვენ ცოტათი დემუქრენ ბევრი არ ჭირდებოდა და ჩემ აქალმაო კაცო ებრაელების რაბის სახლშიო ასე და ასე და მოყვა და 500 მერე კარგი ყველაფერი პოლიცია ყველანი უფროსები ვინც არიან რაბისთან მოდიან სახლში რაბისთან დაარაგუნენ მობრძანით რაბი საქმე გვაქვს შენთანაო მოდიშიო, მაგრამ რამდენ ჩონილობო თვეშიო, რა მის ეკითხებიან. რამდენ დამენსა. შენო რაფერი ხო არ დაგიკარგიაო შემთხვევითაო? კიო და დაბრუნდაო, რა დაბრუნდაო. მოუყვა, მქონდა 500 წითელი, სიდან მქონდა და მამაჩემმა დავიდე რაღაცა რა მიგზადებოდა ამ ხელა და მეცო დავამატე კიდევ ამის დატოვებულ ქონებაზე და მოკლედ მოუყვა, სიართე რაც იყო ყველაფერი და ჩაუჯდათ ყველა სახლში. ხელა რაბი ჩონილო უღილესაულად ჩონილობდა ძალიან და ესე იგი იმ ადამიანმაო შენმა მოწაფემაო სხვისი მოპარულიო თავის თავზე დაიბრალაო პოლიციონერი ეუბნება აი ჩემთვენაო რა ეუბნება ოჯახ ცოლშვილი აგამიკეთეთო ბიჭო საწყალი იბაღანაო და გადაწყვეტენ ყველა პოლიციამ ყველა მივიდნენ მე რიმშიდან მოვიდნენ როჩიდან რაბი ბოდიში მოხდა შულო ყველაფერი გავიგეთო ახლა გაწყდა ყველაფერი და აგერ არის ტელეფონი დაბრუნებული იმიტომ აიგენ ტელე ყველაფერი და აგერ არის და შენ ფული დაიბრუნებ და მოკლედ რაბის ეუნება ეს ბავშვი, ეს ბიჭი, მეირი. რაბიო, მეო ქურში ჭუჭი არაფერი მივიდეს იცოდეო. მეო შენ რომ მითხარიო რომ დაიკარგაო, მე ვთქვი, გამჩემა გამოგზანა მადლი, რომ მე ჩემ რაბის ამოვუდგე გვერდში. აა ეს გავაკეთე მეო. ვინ ეღირსება შენაირ ადამიან ამოვუდგეს გვერდშიო. და დაიწყო ბავშვმა ამ თალმიდმა, როჩილმა ტირილი. რაბი ხელები დაადვა და დალოცა. შენო კალთა გადააფარე ჩემ ოჯახსაო გაჭირების დროსაო და ჩემი გული არ დამცხარებულიყო და არ დაღონებულიყო ამამიდექი გვერდშიო. შენი კალთა გადაფარებულიყოს მსოფლიოზეო და შენ იქნებიო მსოფლიოში ყველაზე ძლიერი მულტიმილიარდერი შენ და შენი შამამავლობა მაშეხის მომზადებამდე. აქედან მოდის როჩილების თემი სიმდიდრე. ადამიანო, რომელსაც რომ გაბრალიან და არაფერი არ გაკეთებული. იცოდეთ თქვენაირ ხალხზე არის დამდგარი თელი მსოფლიო. ალანაშინ ქაელე აოლამ ომედ მსოფლიო დამდგარი არის და ეს ამხელა ღირსება არის. ამიტომ ამ პარაშამ, პარაშათ ფეკუდემ ბევრი გვასწავლა. გავაფირულშეთ ელე ფეკუდე ავხსენე ერთი გაგებით. ნიშნავს ბრძანება, მიშკანის მშენებლობის ბრძანება. მეორე ფეკუდე ნიშნავს დანგარიშება. მესამე ნიშნავს ფეკუდე რაშონ ხისარონ, ქემოვაიფაკედ მეკონ დავიდ, რაც უნდა აკლდა მოშეს 1774, ამას გულისხმობს ელი პარაშა და დაერქვა პარაშა ფეკუდე. ორავე რაბოთაი განჩევა დაგვიყენოს ბედნიერი შემდეგი მომავალი. ბედნიერი ფურუმი, მერე ბედნიერი პესახი. მშვიდობა ქნას გამჩენა მსოფლიოში. დალაგებული იყოს მსოფლიო ყველა კუთხე.